საღამო მშვიდობისა მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებთ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. ნუ ჩათვლის რომ დაგივიწყეთ, ნუ დაიჯერებთ რომ თქვენზე ზრუნვა არ არის ჩემი და მთელი ჩვენი მთავრობის უმთავრესი საფიქრალი. ნუ იფიქრებთ რომ აღარასოდეს მოვა გაზაფხული. ეს მიხეილ სააკაშვილია. როგორ ფიქრობთ, ვისი გაზაფხული მოდის პრეზიდენტის თუ ოპოზიციის, რომელიც პირობას დებს, რომ ხუთშაბათს მისი ბოლო გამოსვლა შედგა პარლამენტის წინაშე. სწორედ ასეა დასათაურებული დღევანდელი გადაცემაც სააკაშვილის ბოლო თუ მორიგი ანგარიში. პოლიტიკური თემები და მოქმედი მთავარი გმირებით ქვეყანაში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური კვირა. სააკაშვილის ბოლო თუ რიგითი ანგარიში საქართველოს პარლამენტში, პრეზიდენტის სიტყვა, ბევრი ტაში და ახალი გმირები, ამჯერად ბიზნესმენები. მე ვიქნები ყველა იმ ბიზნესმენის პირადი მეგობარი, ვინც შექმნის 100 და მეტ სამუშაო ადგილს საქართველოში. ყველა ასეთ ბიზნესმენს, ვინც მოისურვებს მოუნათო შვილს, წავყვები ხელის მომკიდედ ხორწილში, მეჯვარეთ. რატომ ასახელებს გმირებად ბიზნესმენებს საქართველოს პრეზიდენტი, რომლის გუნდსაც ერთ-ერთ ყველაზე მთავარ ბრალდებად ამ წლების განმავლობაში სწორედ ბიზნესის დატერორებას და უმძიმესი ბიზნეს გარემოს შექმნას უყენებენ? ქალაქ საგარეო საქმეთა ინსპექციიდანა ვარ. ის რაც უსამართლობა იყო 2004-ში, 2005-ში, 2007-ში, 8-ში, ის ასევე უსამართლობად რჩება 2009-ში. ურჩხულთან მებრძოლი და მისი დამარცხებელი თუთაშხა თავად იქცევა ურჩხულად. ვერ დაიჭერთ შავკატას მდველ ოთახში, თუ იგი იქ არ იბნდება. მათ რიტორიკაში ისმის ის სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემა შეუქმნან ხელისუფლებას და მღვრიე წყალში თევზის დაჭერაზე იყვნენ ფოკუსირებულები. რა პასუხები აქვს კვირის მთავარ შეკითხვებზე ხელისუფლებას და ოპოზიციას? ეს ამბავი არც თუ ისე დიდი ხნის წინ მოხდა, როცა პეტრე ცისკარიშვილი მინისტრი იყო. დღეს მას უმრავლესობის ლიდერის რანგში მოუწევს პასუხი გასცეს შეკითხვას გმირი ბიზნესმენების შესახებ პოლიტიკურ კვირაში პეტრე ცისკარიშვილი. პრეზიდენტს არა აქვს სურვილი ჩემგან სიმართლის მოსმენის. რისი თქმა სურდა პრეზიდენტისთვის და რა არ ათქმევინეს ბაღათურიას. მის დაგეგმილ სიტყვას, რომელიც სააკაშვილის გამოსვლისას უნდა მოგვესმინა, დღეს პირველად პოლიტიკურ კვირაში მოვუსმენთ. ჯონდი ბაღათურია, კაცი, რომელიც პარლამენტში მარტო მუშაობს. ეს აქცია პარლამენტთან სააკაშვილის გამოსვლისას გაიმართა. ახლები და რესპუბლიკელები პირობას დებენ, რომ ეს სააკაშვილის ბოლო ანგარიში იყო პარლამენტში. ბოლო თუ რიგითი ანგარიში, რას უმზადებს პრეზიდენტს არასაპარლამენტო ოპოზიცია და რას ეტყოდნენ იმ დღეს სხდომათა დარბაზში რომ ყოფილიყვნენ გუბა სანიკიძის პოლიტიკური კვირა. მე მინდა საქართველოს მიულოცო ტალიბების ხელისუფლების მოსვლა. ნუ დაკარგავთ იმედს. ნუ ჩათვლით რომ დაგივიწყეს. ნუ იფიქრებთ რომ აღარასდროს მოვა გაზაფხული. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ 2013 წლამდე საპრეზიდენტო ახალ არჩევნებამდე ის იქნება ყველა იმ ბიზნესმენის პირადი მეგობარი, მეჯვარე და ბავშვების ნათლია, ვინც შექმნის 100-ზე მეტ სამუშაო ადგილს. პრეზიდენტის მთავარი პოლიტიკური გზავნილი ოპონენტებისთვის ის 2013 წლამდე არ აპირებს წასვლას, იგი არც ვადამდელი არჩევნების დანიშვნას აპირებს და საკუთარ ანგარიშში საუბრობს ძირითადად ეკონომიკურ და სოციალურ თემებზე. მისი უმრავლესობის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი ახმოვანებს სახელისუფლებო გადაწყვეტილებას და მოუწოდებს პრეზიდენტს არ დაუშვას პრეცედენტი და არ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. ოპოზიცია კი აცხადებს, რომ პრეზიდენტის საანგარიშო გამოსვლა საზოგადოების მოტყუების მცდელობა იყო, რადგან აგვისტოს ომის შემდეგ დებატები არა ხელფასებზე, პენსიებზე და დაზღვევაზე, არამედ დაკარგული ტერიტორიების შესახებ უნდა გამართულიყო. რატომ დასახელდნენ ახალ გმირებად არა ის ადამიანები, ვინც აგვისტოს ომში დაიღუპა, არამედ ბიზნესმენები, რომელთა წინააღმდეგ განხორციელებულ ტერორს ამ ხელისუფლებას წლების განმავლობაში ერთ-ერთ მთავარ ბრალდებად უყენებენ. ამ შეკითხვებს გადაცემის მეორე ნაწილში უმრავლესობის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი უპასუხებს, რომლის მინისტრობის დროსაც მოხდა თუნდაც იგივე ცნობილი ბადაგონის სკანდალი. არაადეკვატური ასე შეაფასა პრეზიდენტის გამოსვლა საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა გიორგი თარგამაძემ, როგორ აფასებს არასაპარლამენტო ოპოზიცია სააკაშვილის საპარლამენტო ბენეფისს, რამდენიმე წუთში გუბა სანიკიძე გვეტყვის. მანამდე კი მოდით ერთად გავარკვიოთ, რისი თქმა სურდა იქვე სხდომათა დარბაზში სააკაშვილისთვის ჯონდი ბაღათურიას, რომელმაც პროტესტის ნიშნად ისე დატოვა დარბაზი, არავის გაუგია რას უმზადებდა იგი საქართველოს პრეზიდენტს. ერთად ვხსნით ჯონდი ბაღათურიას პოლიტიკური კვირით, კაცი, რომელიც მარტო მუშაობს საქართველოს პარლამენტში. საღამო. მშენებლობისა. როგორ ბრძანდებით ბატონო ჯონ დი? დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. სიმართლე გითხრათ, მთელი 3 თუ 4 დღის განმავლობაში ძალიან მაინტერესებდა ეს შეკითხვა დამესვა თქვენთვის, მაგრამ ვარჩიე ეს პირდაპირ ეთერში მომხდარიყო. გისმენთ, რისი თქმა სურდა ჯონ დი ბაღათურიას იქვე სხდომათა დარბაზში ისეთის, რაც არ თქვა ვთქვათ გიორგი თარგამაძემ, გიორგი ახვლედიანმა ან იმ ადამიანებმა, ვინც დღეს წარმოადგენს ქართულ ოპოზიციას პარლამენტში. იგა მოგესალმები. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ რისი თქმას ვაპირებდი, მე ეს არც იცოდა უმრავლესობა. თავიდანვე პრინციპული კონფლიქტი. არ იცოდა უმრავლესობამ რას ნიშნავს? არ მგონია რომ თარგამაძის გამოსვლის მესიჯების ცოდნოდა წინასწარ უმრავლესობას. ამაზე დასკვნა თქვენ გამოიტანეთ. მე მინდა გითხრათ, რომ ჩემგან ითხოვდნენ გამოსვლის ტექსტის შეთანხმებას. ვინ? უმრავლესობის წევრები. ეს სკანდალია. ერთი წუთით, მოდით გაგაჩერებ. თქვენგან ითხოვდნენ გამოსვლის ტექსტის შეთანხმებას. ანუ რას ამბობთ, რომ ყველამ შეუთანხმა გამოსვლის ტექსტი? მოდი დავასრულებ. მე თქვენ ღიად გეტყვით რა ხდებოდა. გისმენთ. ეს არის ძალიან სასაცილო მდგომარეობა. ეს იყო კლოუნადა, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ კლოუნადაში მონაწილეობა უბრალოდ არ მივეღო. პირველი ერთი კვირა ესენი რიტუალებს ატარებდნენ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ვერც ბედავდე, მაგრამ ეს იყო აშკარად ნამიოკევი, მოდი ესე ვთქვათ, ესე იგი, რომ მოდი ვილაპარაკოთ, შენ რაზე ილაპარაკებ, სხვათა შორის მეუბნებოდნენ, რომ სიმწვავეზე პრობლემა არ არის. პირიქით, მეუბნებოდნენ, რომ რაც უფრო მწვავე იქნება გამოსვლა, მით უკეთესი, იმიტომ რომ მათ სჭირდებოდათ დემოკრატიის დემონსტრირება იქ ელჩების წინაშე. ბოლო დღეს უკვე, როცა მე უბრალოდ არ ვიხვედრებდი, იცი, არც ვაკადრე ჩემ თავს, რომ მოდის კაცი და მეუბნება. ვინ იყო ეს კაცი? არა, მე რა თქმა უნდა არ დავასახელებ. უნდა დაასახელო, თორემ მე რომ ვიყო ეხლა უმრავლესობის წევრი, ვიტყოდი რომ ჯონ დი ბაღათურია ჭორაობს. ამას თუ იტყვიან, მერე დავასახელებ, მაგრამ იტყვიან პირობას გეუბნებით ვერ იტყვიან ამას და არა, რა მნიშვნელობა რომ დაასახელებ. არა, აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქვენ თუ ამას იტყვით, ეს იქნება უკვე მართლა რაღაც სერიოზული მიტკიცება. ურთიერთობის გამოსვლებს ხო უყურებდით? ხო ნახეთ. შეამჩნიეთ რომ კითხულობდნენ? იცით რა, ნებისმიერი სერიოზული პოლიტიკოსი შესაძლებელია დადგეს ტრიბუნასთან და მათ შორის აკრიტიკებდნენ პრეზიდენტის გამოსვლიდან ფრაგმენტებს. ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მწვავე გამოსვლები ქონდათ პირადად ჩემს ყოფილ კოლეგებს. არ ვიცი, გისმენთ? არა, დარბაზში ხო არ დაიწერებოდა ტექსტი? არა, დარბაზში როგორ მაშინ ვინ რა იცოდა, რა ტექსტით გამოდიოდა პრეზიდენტი, ხვდებით? ამათ უნდოდათ ერთი დიდი კლოუნადის დადგმა, რაზეც მე თავიდანვე უარი უთხარი. პრინციპია მიუღებელი. მე არა ვარ ის დეპუტატი, რომელიც თუნდაც სავსებით საკმარის სიმწვავეს ვინმესთან შეათანხმებს. შეიძლება მე უფრო ნაკლებად მწვავე მქონოდა. მაგრამ პრინციპი, რომ მე ტექსტი ვინმე შევუთანხმო, ეს არის სამარცხვინო პრინციპი, სასაცილო პრინციპი. აი ეს იყო სასაცილო. თქვენ ვერ ატყობდით, რომ ერთი კვირა მიდიოდა რაღაც სამარცხვინო რიტუალი და განცხადებების გაკეთებები, რომ როგორ იბრძოდა თუნდაც ზოგიერთი უმცირესობის ლიდერი იმის, რომ ჯონ დის მოეპოვებია უფლება ხუთწუთიანი გამოსვლის. და მინდა გითხრათ, რომ კანონით, რეგლამენტის მიხედვით, დებატებზე საუბრობს სულ ორი მუხლი. ერთი არის 138 მუხლი, სადაც პირდაპირ წერია, რომ ჯონ დი ბაღათურიას, ანუ თავისუფალ დეპუტატს აქვს ხუთწუთიანი გამოსვლის უფლება და მეორეა 194 მუხლი, რომელიც ამბობს, რომ ერთნაირ მდგომარეობაში გვაყენებს მე ჯონ დის ბაღათურიას, უმცირესობის ლიდერს გიორგი თარგამაძეს და უმრავლესობის ლიდერს პეტრე ცისკარიშვილს და პარლამენტის თავმჯდომარესაც. ანუ იქ საერთოდ არ არის ლაპარაკი, მხოლოდ ფრაქციების ხელმძღვანელებზეა ლაპარაკი და არ არის უმცირესობის და უმრავლესობის ლიდერებზე ლაპარაკი. და უმრავლესობამ მიიღო ესე ბიურო მიიღო. ანუ თქვენ ამბობთ, რომ არ შეუთანხმეთ თქვენი ტექსტი უმრავლესობას და მათ არ დაგრთეს ნება გამოსულიყავი? ღიად რომ ტექსტზე ელაპარაკათ, იმ დღეს დაიწყო ლაპარაკი ღია. მანამდე იყო ჩახველება, ნამიოკები, მოდი შევთანხმდეთ, მოვილაპარაკოთ და არ დაველაპარაკე. ვაწვალე, მე მე ვერ თოვოდი სხვათა შორის მინდა გითხრათ ამაზე ძალიან ეს რო ვაწყობდი, როგორ წვალობდნენ, მეც ამას ღიმილი სადისტი ხარ? დიახ, ერთკვირიანი პროცესი, ჟურნალისტები მეკითხებოდნენ რას აპირებ და პირდაპირ ვეუბნებოდი, მოდი ცოტა ხანიც იწვალონ. რომ ინერვიულონ, რომ შევედი დარბაზში, ერთი კოლეგა მოვიდა და მეუბნება, რომ აი ეს ამბობენო, რომ რაღაცას აპირებო მოწყობასო და იქნებო გვიტყავ რის მოწყობას აპირებო. მე ვუთხარი ცოტა ხანი ინერვიულე, თქვენ ხო გააკეთეთ, მიიყვანეთ ეს სასაცილო მდგომარეობაში ჩაიყენეთ საქმე, რომ ბიურომ, წარმოიდგინეთ პარლამენტის ბიურომ დაადგინა, რომ პეტრე ცისკარიშვილს უმრავლესობის ლიდერს და გიორგი თარგამაძეს უმცირესობის ლიდერს, რომლებიც კანონით ისეთივე მდგომარეობაში იყო, როგორც მე, მისცა გამოსვლის უფლება და მე დამიდგინეს, რომ ხელმოწერები შემეგროვებია დარბაზში, იმისაც, რომ ხუთწუთიანი გამოსვლა გამეკეთებია. ეს იყო სამარცხვინო საქციელი, სამარცხვინო, რომელსაც მე არ წავყევ უბრალოდ ამ თამაშზე. იქვე გეტყვით, თედორაძე ერთ-ერთი დეპუტატი საერთოდ გაქრა დარბაზის და როგორც ეს მითხრეს. დამთანხმდა ერგემლიძე, პეტრე მამრაძე იქვე ახლა მიხვდა პეტრე ძალიან კორექტული, ძალიან გონიერი. დამოუკიდებელ დეპუტატებზე საუბრობთ, ანუ რომლებიც არ არის უმრავლესობა, არ არის ფორმალურად ერთიან ერგემლიძე დამთანხმდა ხუთ წუთში მოვიდნენ ჩემთან. არ იცოდი რაში იყო და მითხრეს და ერთგერმზე ბატონო ჯონდი, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. კაცი, რომელიც მარტო მუშაობს თქო პარლამენტში და აი, როდესაც პოლიტიკურ თამაშის წესებზე არის საუბარი, აი არ გერჩივნათ თუ კი იყო ვთქვათ ასეთი შემოთავაზება იგივე უმრავლესობის მხრიდან, რომ თქვენ შეგეთანხმებინათ მათთვის თქვენი გამოსვლის ტექსტი, შეგეთანხმებინათ და შემდეგ დაგერღვიათ. მე იგივე კითხვები დაახლოებით მექნება შემდეგ გუბა სანიკიძესთანაც. არა, აი მე რომ ყოფილიყავი დამოუკიდებელი დეპუტატი, რომელსაც მაიძულებენ, რომ გამოვიდე და შეუთანხმო, შეიძლება, არ ვიცი, დაზუსტებით არ ვამბობ, მაგრამ პოლიტიკური თამაშის წესები ამას გამორიცხავს. შეგეთანხმებინათ ვიღაცისთვის და შემდეგ გეთქვათ, რისი თქმაც გსურდათ პრეზიდენტისთვის. მაგრამ მე ტყუილი მიმაჩნია ერთი მხრივ არა ამორალურად. ტყუილი რა შუა, ტყუილი ვისთან მიგაჩნიათ ამორალურად ხელისუფლებასთან, რომელიც გევაჭრება? რა თქმა უნდა, აბა მაშინ უკეთესი რითი ხარ? რას ჩვენ ხელისუფლებას ვერ ვძებნით, იმიტომ რომ იტყუება, იმიტომ რომ ყალბია და უსამართლობა და ძალადობა. კი, მაგრამ თქვენ თუ კი ხელისუფლებას ებრძვით, მოგეტყუებინათ იგივე ხელისუფლება. ეს ხომ ხალხს არ დააზარალებდა. ხალხისთვის იქნებოდა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოესმინა რა უნდა ეთქვა ჯონდი ბაღათურიას. ინგა თქვენგანაც მოისმენს. მე დარწმუნებული ვიყავი, რომ მე ამის შემდეგ მეც იქნებოდა ეთერი. და მე რა უნდა მეთქვა? აი განსხვავებული რასაც ვამბობდი, ან რასაც ხვალაც ვიტყვი. მაგრამ იცი რისი ეშინოდათ? რისი? ეშინოდათ სიმართლე, მთავარი იყო პრინციპი, რომ ჯონდის ქედი უნდა მოედრიკა და ამათან რაიმე შეეთანხმებია. აი თუ კი შენ ამდენი საშუალებას მისცემ, ხვალ ამდენს მოგთხოვენ. ესე გებია? პრინციპია მიუღებელი, რომ ამათან რაიმე ათანხმდა. თუ მოატყუებ, მეორედ უკვე აღარავინ არ გენდობა. როცა პარლამენტში შედიოდა ჯონდი ბაღათურია, იგივე ბრალდებები გვესმოდა თქვენს წინააღმდეგ, ბატონო ჯონდი, დამეთანხმეთ. იგივე თუნდაც დანარჩენი ოპოზიციისგან, ვინც არ შევიდა, რომ ჯონდი ბაღათურია თუნდაც რაღაც დონეზე გაურიგდაო, თუნდაც რაღაც დონეზე ხელისუფლებასთან ვაჭრობაში წავიდა, იმიტომ რომ იგი აღმოჩნდა პარლამენტში. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, უკაცრავად. არ მინდა მე წარსულზე ვლაპარაკი, უბრალოდ იქიდან მოდის ეს ყველაფერი. ასეთი რამ იყო ერთი თუ ორი აკეთებდა, ეს იყო ისტერიკაში ჩავარდნილი ჩემი კოლეგა, რომელმაც ვერ გაუძლო იმ ნერვულ სტრესს და იკადრა ის, რაც არ უნდა ეკადრა, მაგრამ თქვენს კოლეგებზე არ გეუბნებით, მაშ რა აზრი ქონდა მარტო თქვენ შესვლას? თუ კი თქვენ ვერ აღწევთ იმას, რომ მიხვიდეთ მიკროფონთან და პირში უთხრათ სააკაშვილს. ინგა ვერ ხედავ რომ ქონდა აზრი. 137 კაცი, სულ 137 დეპუტატია პარლამენტში, ერთი მე ვარ ამ 137-ში. და როცა ასე ეშინიათ ამ ერთი კაცის ხუთწუთიანი გამოსვლის და ასე ერთკვირიან რიტუალს ატარებენ. როგორ? რა მოიგეთ? აბა ამათმა მოიგეთ, თქვენ როგორ? გისმენთ რა უნდა გეთქვათ მაშ სააკაშვილისთვის? თქვენ ამბობთ რომ ქონდათ ძალიან მნიშვნელოვანი სათქმელი, რისიც შეეშინდათ? მე ძალიან ზოგადად მინდა გითხრათ, რაც არ თქულა ამაზე იყო სხვათა შორის განსხვავებული საკითხები, რომელზეც მე ეხლა მექნება საუბარი, მაგრამ მე ძალიან მოკლედ ქონდა დაგეგმილი ჩემი გამოსვლის ტექსტი. მე მინდოდა შემეფასებია სააკაშვილის პრეზიდენტობა, რა უჯდება ქვეყანას, მისი მოღვაწეობის ზოგადი შეფასება, მერე პასუხისმგებლობის შეფასება აგვისტოს მოვლენების განსაკუთრებით, მისი შედეგები. მინდოდა ამეხსნა პრეზიდენტისთვის, რომ მისი პრეზიდენტობა ტრაგედია უჯდება სახელმწიფოს, რომ ქვეყანა სისხლისგან დაიცალა, რომ ქვეყანა დაიშალა, რომ ამაში არ არის დამნაშავე ეროსი კიცმარიშვილი, აქიშბაია, ეკა ტყეშელაშვილი, როგორც აგვისტოს მოვლენების შემსწავლელმა კომისიამ მთავარი დამნაშავე, რომ თვითონ არის ამაში დამნაშავე და მინდოდა მისთვის ძალიან კორექტულად, ძალიან მშვიდობიანად მეთქვა, რომ თქვენი პრეზიდენტობა ძვირი ჯდება და იქნებ მოსვლა იყო ტრაგიკული და იქნებ მოახერხოთ, რომ წასვლა მაინც კაცურად გააკეთო ისე, რომ ქვეყანას არ დაუჯდეს საბოლოოდ სახელმწიფოებრიობის დაშლა, იმიტომ რომ ჩვენ ვდგევართ ამ საფრთხის წინაშე. ჩვენ რეალურად ახალი ტერიტორიებიც დავკარგეთ, გაფორმდა ახალი ტერიტორიები და ეხლა უკვე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შანსი, მე მინდა გითხრათ, ხო ძალიან გაფუჭდა და გართულდა საქმე, ჯერ კიდევ არ არის დაკარგული, მაგრამ პირველი ხელის შემშლელი პერსონა ამ გზაზე არის სწორედ მიხეილ სააკაშვილი. ის პირდაპირ ხელს უშლის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ამას მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, მაგალითად პერევი, მას აქვს განსაკუთრებული, როგორ გითხრათ, ეჭვიანობა, შური იმ ადამიანის მიმართ, ვინც მასზე მეტი არის გავლენით, განსაკუთრებით პატრიარქის მიმართ და თქვენ ნახეთ, როცა პერევიდან ჯარები, ეს იყო როგორ გითხრათ, ეს იყო საჩუქარი საქართველოსთვის, მაგრამ პატრიარქის ხათრით საჩუქარი პერევიდან ჯარის გაყვანა და იქვე პრეზიდენტმა მოაყვანა, ნუ როგორ გითხრათ, მინდა კორექტული იყო, ძალიან უხერხული პრეზიდენტისთვის კი არა, უკანასკნელ აი ბოლო ერთ-ერთი რიგი თუ ნებისმიერი რიგითი ქართველისთვის განცხადება, რომ თითქოს პატრიარქი მან გააგზავნა და ეს მისი დაბრუნებული იყო პერევი და უნდა გენახათ რა სამარცხვინოდ შედიოდნენ, როცა რუსები გადიოდნენ იქ ჩვენი ჯარები, რამ შემდგომში აშკარა გაღიზიანება რუსეთის და რამაც გამოიწვია შემდგომში ჯარების დაბრუნება. ეხლა მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არა, მე მინდა ერთი ინგა თუ დამასტით, ეს იქნება. მთელი კვირის თემა, გამერწმუნეთ, ისეთ ინფორმაციას მოგაწვით ახლავე. ეს არის შემდგომი დანაშაული კიდევ პრეზიდენტის, როგორ შეუშალა პრეზიდენტმა ხელი ახალგორიდან რუსული ჯარების გაყვანას. როგორ? თქვენ გახსოვთ, როდესაც რუსეთის პატრიარქის ინტრონიზაცია მიდიოდა, იქ იყო მიწვეული საქართველოს პატრიარქი. ამას დროს შეემთხვეოდა რუსეთში მცხოვრებ ქართველთა შეკრება და თქვენ გახსოვთ როგორი ზიზღით ხდებოდა ან სახელმწიფო ხელისუფლებისგან კონტროლება. მიხეილ ხუბუტია რომელიც იყო ორგანიზატორი ამ შეკრების. თავისთავად ცხადია, ნებისმიერ მოვლენას აქვს თავისი პოზიტივები და თავისი უარყოფითი მოვლენები. პატრიარქი თუ ჩავიდოდა რუსეთში, უნდა დასწრებოდა ამ შეკრებას და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მიმდინარეობდა მზადება პატრიარქისთვის, პატრიარქის ჩასვლის დროს ახალგორიდან, იმიტომ რომ ახალგორი არის ნუ ყველაფერი უსინდისობაა, მაგრამ განსაკუთრებულად გაუგებარი უსინდისობა ახალგორში რუსული ჯარების ყოფნა. რა მიმდინარეობდა? მიმდინარეობა მზადებოდა, რომ ახალგორიდან ჯარები გაეყვანათ. ვისი მხრიდან? რუსებს გაეყვანათ ჯარები, რომ პატრიარქისთვის ეჩუქებიათ, ახალგორი დაეთმოთ აი რუსეთში. ვინ მოგცათ ეს ინფორმაცია? ბატონო ჯონდი, მერე ხელისუფლება გამოვა და იტყვის, რომ თქვენ ხართ რუსეთის აგენტი, რუსებთან შეკრება. არა, როდესაც ამბობთ რაღაცას დამამტკიცებელი საბუთი. თუ კი იყო ასეთი გადაწყვეტილება, რომ პატრიარქისთვის კრემლის აგენტები და აი ესეთი რეპლიკები არ დაილევა. გასაგებია, ვიღაცამ უნდა თქვას სიმართლე და მე გეუბნებით ამ სიმართლეს, რომ სწორედ სააკაშვილი არის პირველი დამაბრკოლებელი, ხელის შემშლელი დღეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, იმიტომ რომ მას ამოძრავებს ეჭვიანური, როგორ გითხრათ, არ მინდა შეურაცხყოფად გამოდიო, შური, ანუ შიში იმ ადამიანის მიმართ, პატრიარქის შურს? რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანს, რომელმაც ეხლა ერთი გოჯი მიწას დაიბრუნებს, მისი გავლენა. კი, მაგრამ პატრიარქი ხო, პატრიარქის ჯანმრთელობა იყო შემდეგ ძალიან საკითხად, რაც შეეხება პატრიარქის, რაც შეეხება და შემდეგ იგი აღმოჩნდა თოდუას კლინიკაში, თორემ იგი ალბათ გაემგზავრებოდა, საკმაოდ საფუძვლიანია ეჭვი საზოგადოებაში, რა უნდა ვირუსის გავრცელებას, საკმაოდ საფუძვლიანია ეჭვი საზოგადოებაში, რომ პატრიარქს ეს ვირუსი, ამას ჩვენ თუ ამ ანალიზს გავაკეთებთ და თუ დავაყრდნობით, რომ ის ინფორმაცია რაც მე მაქვს არის სწორი, აქედან გამომდინარე დასკვნა საკმაოდ ადასტურებს იმ ეჭვს საზოგადოებისა, რომ პატრიარქს ეს ვირუსი შეყარეს, რომ ვერ წასულიყო და ვერ მომხდარიყო ახალგორის შეყარეს სააკაშვილის ბრძანებით, სააკაშვილის სურვილით. არა, ლოგიკურად აქამდე მივედით ეხლა თქვენი საუბრით. ეჭვს აქვს საფუძველი. ამაზე ეხლა წნილია კაცს ესეთი რამე დააბრალო ეხლა ძილისწამება, მაგრამ თუ კი ამ მოვლენებს ყველაფერს ერთად შევაერთებ, ეს საკმაოდ საფუძვლიანი ეჭვია და როცა კონსტანტინე გამსახურდია, ეს ხო არ არის ეს მე ვიცნობ კონსტანტინე, მეგობარია ჩემ პირადი ურთიერთობები გვაქვს, ეს ადამიანი ყოველთვის ცდილობს გადაამოწმოს ინფორმაცია და პირდაპირ გეტყვით. განცხადება, რომელიც კონსტანტინემ გააკეთა პატრიარქის ესე იგი, ეხლა საქართველოში დაბრუნებას მის ხელის შეშლასთან დაკავშირებით, მას აქვს პატრიარქის უახლოესი გარემოცვა. რა განცხადება იქნებ გამიმეორებ? მე ვიცი ხო აუცილებლად საპატრიარქოში მოძებნიან ვიღაცას, ვისაც არ შერცხვება და გააკეთებინებენ განცხადებას, რომ ეს არა რაღაცა ჭორიან რაღაცაა და ადმინისტრაციაში ყოველთვის მოიძებნება. ვინ მოძებნის? უკაცრავად ძალიან ისეთი რებუსებით საუბრობთ. რა განცხადებაზე გაქვთ საუბარი კონსტანტინე გამსახურდიას იქნებ გაიმეოროთ და შემდეგ მე დაგისვამ კიდევ ერთ იმ განცხადებაზე მაქვს საუბარი, სადაც მან განაცხადა, რომ დღეს მიმდინარეობს ხელოვნურად ხელის შეშლა პატრიარქის დაბრუნებაზე და ხელისუფლება ცდილობს, რომ პატრიარქის გერმანიაში ყოფნა და მკურნალობის პროცესი ცოტა გაიწელოს. როგორ? სანამდე გაიწელოს არ ვიცი. პატრიარქის ინტერვიუები, ბატონო ჯონდი, ეს არის ძალიან საფეხბურთო თემა, რომელზეც ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ხშირად აპელირებს ხოლმე, რომ გადავიდეთ სხვა თემებზე, მე ამოწურე ერთი თემა. მინდა დაგისვათ, კი ბატონო. მეორე საკითხი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მე მაქვს შეკითხვები. ამ სტუდიაში ბოლო პერიოდში ისეთი ნუ დავამკვიდრებთ ესეთ ტენდენციას, რომ ჟურნალისტის შეკითხვები არ აღმოჩნდეს, ვთქვათ, მნიშვნელოვანი და იყოს უფრო მნიშვნელოვანი რისი თქმაც თქვენ გსურთ. არა, ერთი კითხვა. კი ბატონო, მერე დამისვით. თქვენ თუ კი გქონდათ ეს ინფორმაცია, რომ პატრიარქს თუ კი იგი ჩავიდოდა, იყო გადაწყვეტილი, რომ შესაძლებელია გადასცემდნენ ახალ გორს პირდაპირ. რატომ არ უნდა აწყობდეს ეს მაშ სააკაშვილს? ეს ხო მისი პრეზიდენტობის დროს მოხდებოდა. პატრიარქი ხომ არ გამოვიდოდა და არ იტყოდა, რომ ეს მე დავიბრუნე და არა მიხეილ სააკაშვილი. რო გადასცეს ერთი სოფელი რატო არ აწყობდა? ვერ ნახეთ როგორ მოიქცა? კი, მაგრამ ეს ხო მაინც მისი პრეზიდენტობის დროს მოხდებოდა. რაში შეიძლება რომ მას არ აწყობდეს? მაგრამ დამბრუნებელი პატრიარქი იქნებოდა. ინგა, ნუ თუ მე ძალიან გონიერი ჟურნალისტია, ნუ თუ ვერ ხვდები. პერევიცკი ერთი სოფელიდან თქვენ ხო ნახეთ პირდაპირ აშკარად გაკეთა განცხადება, რომ რუსებს და გაიყვანეს კიდევაც ჯარები. თქვენ ხო ნახეთ რეაქცია როგორი იყო პრეზიდენტის, რომელმაც თქვა რომ ეს მე გავიყვანე და შემდგომში პირდაპირ პროვოკაცია საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომ ბოლო ჯარისკა მუქარა და თქვენ უნდა გენახათ კადრები ნახეთ, როგორ შედიო, როგორ სამარცხვინოდ შედიოდნენ. აი ესე თითქოს იღებდნენ პერებს, ამას იღებდნენ, მერე უნდათ გაეპიარებიათ, რომ კი არ გვაჩუქეს, არამედ გაყარეს. მითხარით, მეორე თემა. კიდევ რაც უნდა გეთქვათ იქ. ეს არის ჟვანიას სიკვდილი. ეს არის სამარცხვინო ლაქა მთელი სახელმწიფოს ისტორიაში. ჟვანიას სიკვდილი, ყველა გამოუძიებელი სიკვდილი არის სამარცხვინო ლაქა, მაგრამ როდესაც საკითხი ეხება პრემიერ-მინისტრს, აპირებდით ამ კითხვის დასმას მისთვის? რა თქმა უნდა. როგორი ფორმით მithქვით? კითხვის დასმა, კითხვები, მე ჟურნალისტი ხო, კითხვის დასმას კი არა, იმის თქმას, რომ სამარცხვინო ლაქა მის კისერზეა, პრემიერ-მინისტრი არის მოკლული და სამარცხვინოდ არის გამოუძიებელი საქმე. ეს არის სირცხვილი, მთელი სახელმწიფოს სირცხვილია, მარტო პრეზიდენტის კი არა, მაგრამ მთელი ამ სირცხვილის სიმძიმე მის კისერზეა, იმიტომ რომ პრეზიდენტი პირველი პირია, მისი მეგობარი იყო, მე ვიცი რომ მერე აღარ იყო მეგობარი, მაგრამ ხო მეგობრო, ხო მისი მეორე პირი იყო ქვეყანაში რეალურად. გავლენით პრეზიდენტს ეჯიბრებოდა და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ბევრ სფეროებში მისი გავლენა ეკონომიკაზე გაცილებით მეტი. რატომ არ არის მაშ გამოძიებული თქვენი ეჭვი რას უკავშირდება მითხარით? არა, ეჭვის მთელი ერის უკავშირდება იმას, რომ ხელისუფლება არის, ხელისუფლებას რა აქვს დასრული ამ მკვლელობაში ხელი. შეიძლება ეს შემთხვევითი მკვლელობა იყო. ზოგჯერ არის ასეთი ინფორმაცია. რას ნიშნავს შემთხვევითი? ნუ აი რაღაც კონფლიქტის დროს, ესე იგი, პირადი კონფლიქტის დროს რაღაც წრე როცა არის შეკრებილი ადამიანების და შემოაკვდათ. ანუ არ იყო დაგეგმილი, მაგრამ შემოაკვდათ, მაგრამ საქმე უნდა იყოს გამოძიებული. ვის შემოაკვდა თქვით? თქვენ უკვე იმდენი მოარული ინფორმაცია დავიწყებ. არა, ჭორაობას რა შუაში ჭორაობა უკვე იმდენი პრემიერ-მინისტრი. თქვენ ამას დაადასტურებთ, რომ პრემიერ-მინისტრი არის მოკლული? პრემიერ-მინისტრი დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, არის მოკლული. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ. არ არის გამოძიებული საქმე, არ არის საკმარისი პრეზიდენტისთვის, რომ სცხვენოდეს ტრიბუნიდან დგომა და ვირტუალურ წარმატებებზე საუბარი. ძალიან სერიოზული საკითხები გქონიათ მომზადებული და შესაძლებელია ვთქვათ, ამის გამო ვერ გამოხვედით. კიდევ რა იყო იქ? ბოდიში, ამათ ამის შესახებ არ იცოდნენ. მე რას ვიტყოდი არ იცოდნენ. და მაგას გეუბნებით ბატონო ჯონდი, მერე შეგეთანხმებინათ ხო? რატომ? შეგეთანხმებინათ იმ ვიღაცეებისთვის, ნაციონალებიდან, მათი ლიდერებისთვის სხვა ტექსტი, გამოსულიყავით და მთელი საქართველოს გასაგონად დაგესვათ მაშინ კითხვა პირდაპირ სხდომათა დარბაზში. კი, მაგრამ იქ ფიქრობ იმ გადაცემაზე იქ ხომ პრეზიდენტი იყო. აქ საუბრობ ეხლა პრეზიდენტი ამას არ უსმენს? პრეზიდენტი კი უსმენს, მაგრამ თქვენ მას იქვე მოსთხოვდით რომ გამეცით პასუხი ამ შეკითხვაზე, გამეცით პასუხი ამ კითხვაზე. როგორ რაღაცას მეუბნები, ისი თუ პოლიტიკოსის მიმართ, რომელიც დიალოგს აწარმოებს, ნდობა არ არის, სიტყვას რო იტყვის, უნდა გაკეთდეს. კი, მაგრამ საინტერესო იქნებოდა რა. ამით მე დავამთავრებდი ყველანაირ დიალოგს. ხვალ აღარაფერზე აღარ შეგითანხმდებოდი, იმიტომ რომ თუ ერთხელ მოიტყვებ, გადააგდებ, როგორც თვითონ იქცევიან, მეორედ ვეღარაფერს ვერ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ეთერის შემდეგ არ ამთავრებთ? არა, ესე მე არა, რა თქმა უნდა, მე არავინ არასოდეს მომიტყუებია. არავინ არასოდეს არ გადამიგია. ნებისმიერი ყველაზე რადიკალური ოპონენტიც კი ჩემი ყოველთვის ამბობს, რომ ჯონდიმ თუ თქვა, არ იმიტომაც მელაპარაკებოდნენ. იმიტომაც ცდილობდნენ სიტყვის თქმას. მე მინდა გითხრათ, იქ დარბაზში მე შემეძლო პირდაპირ ხმაურით მეთქვა ეს ყველაფერი. ხო, აი ამ კითხვას სვავს სწორედ. მე ვერ ვხვდები, თუ კი ხარ დეპუტატი, თუ კი ხარ მარტო, თუ კი არ გიდგას უკან თუნდაც პატარა ფრაქცია ოპოზიციისაა ეს თუ დამოუკიდებელი სხვა დეპუტატების და თუ კი გაქვს შენ შანსი რომ პრეზიდენტს უთხრა ეს პირში, მე გუბა სანიკიძესაც მინდა იგივე კითხვა დაუსვა. ვთქვათ, უკეთესი ხომ არ იყო იგივე ოპოზიცია შესულიყო და იმ დღეს სულ სხვა სურათი იქნებოდა პარლამენტში და შესაძლებელია ეს მქუხარე და დაუსრულებელი ტაში ასეთი დოზით არც ყოფილიყო. თუ კი თქვენ ამ კითხვებს დასვამდით. ესენი რომ ჩვენები რომ ჩვენთან ერთად ყოფილიყო, ჩვენ ეხლა 14 ინგა ერთის როგორ ეშინიათ ნახეთ. ჩვენ რო ეხლა 14 ვიყავით და რა 14-ზეა ლაპარაკი, იცი? თუ კი ვინმე ლეგენდა არის ქართულ პოლიტიკაში, ყველა ამ 14-ში იყო. ჩვენ სიას ვგულისხმობ. წარმოიდგინეთ 14 პლუს კიდევ ჯონდი ბაღათური და პლუს 14 ლეგენდარული ოპოზიციონერი. მაშ რა აზრი ქონდა თქვენს მარტო შესვლას? აი ეხლა დაგისვამთ ამ კითხვას. ერთი წუთით კითხვას დავასრულებ. ქონდა ინგა. როგორ ქონდა აზრი თუ კი თქვენ კითხვასაც კი ვერ სვამთ და ტოვებთ პროტესტის ნიშნად. ასე პროტესტის ნიშნად მე მახსოვს ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტიის ლიდერი, რომელსაც შევარდნაძის დროსაც დაუტოვებია, ვთქვათ, მაგრამ შევარდნაძის დროს იგივე სააკაშვილი როცა იყო ოპოზიციაში, გნებავთ ჟვანია, გნებავთ ბურჯანაძე, ისინი არავითარ შემთხვევაში შანსს არ კარგავდნენ და მიკროფონთან მიდიოდნენ და ამბობდნენ რაც უნდოდათ რომ ეთქვათ. ინგა, მე მინდა გითხრა, რომ აზრი ყოველთვის აქვს ბრძოლას. ბრძოლას აქვს აზრი. მე ბავშვობაში მახსოვს, იყო ხოლმე ჩემ მეგობრები სხვათა შორის არჩევდნენ ხოლმე, როცა რაღაც ბიჭური ამბავი ხდებოდა, არჩევდნენ სახლთან სახლის კართან მიირბედნენ და მერე იქიდან ესე იგი რაღაც კენჭებს ისროდნენ ხოლმე. მე არასდროს არ მივირბოდი სახლის კართან. მე ყოველთვის ვიყავი ეპიცენტრში. ცოტანი ვიყავი, ბევრნი ვიყავი. მე უფრო მარტოც ვიყავი თუ არა, მე ყოველთვის ვიყავი ეპიცენტრში და ვარ ეხლაც ეპიცენტრში და ინგა მე რო ეხლა პარლამენტში არ ყოფილიყავი, ეს დემოკრატიული კლოუნადა. ჩატარდებოდა როგორც დემოკრატიული კლოუნადა. ვერავინ ვერ მიხვდებოდა რომ ტექსტები წინასწარ დაწერა კაცმა რა იცოდა, პარლამენტის დარბაზში ხო არ იყო ეს ტექსტი დაწერილი. ხვდებით? რა იცოდა იმა პრეზიდენტი რა ფრაგმენტებს მოიხსენიებდა თავის მოხსენებაში. დარბაზში პრეზიდენტი შემოდის ლაპარაკობს, გამოდის კაცი და დაწერილს კითხულობს და ციტირება მოყავს პრეზიდენტის ფრაგმენტები, ესე იგი იცოდა ხო ტექსტი. ამიტომ მინიმუმ ყველაფერს რო თავი დაანებო, ყველაფერს რო თავი დაანებო, ლუსტრირებისთვის ეს ერთი და მეორე კიდევ ერთხელ გახსენებ, ინგა ნუ თუ ვერ ხვდები, 137-ში კი მანდატიდან ერთი ვარ, ჯონდი ბაღათურია და თქვენ ხო ნახეთ ამ ერთის როგორ ეშინოდათ. ინგა წარმოიდგინეთ თქვენ 14-ნი ყოფილიყავით ჩვენ, ხო 14-ვე, ჩემზე უფრო გამოცდილი, ჩემზე უფრო გონიერი, ჩემზე უფრო ძლიერი პოლიტიკოსი იყო ამ სიაში. დიდი მადლობა. წარმოიდგინეთ რა დღეში დიდი მადლობა. ერთი რამ დაგრჩათ კიდევ რამე სათქმელი. ჩვენი 20 წუთი გავიდა უკვე გუგა სანიკიძე ემზადება შემოსასვლელად. უმუშევრობის. დიახ. ადამიანებს ეპყრობიან როგორც მხეცებს, როგორც და ისე ერეკებიან სამსახურებიდან. დაიწყო პირველი ტალღა და ხვალ 2 საათზე პარლამენტის წინ მოდიან უმუშევრად დარჩენილი ადამიანები. ყველა ბანკებიდან გამოყრილ ადამიანს, ყველა სამსახურდაკარგულ ადამიანს ხვალ 2 საათზე მოწოდებების გარეშე, მოწოდებების გარეშე გთხოვთ. უკანა ეს ზედა ცენტრალურ შესასვლელთან. შემდეგ ეს გახდება საბაბი, რომ კიდევ ერთი გადაცემა დაიხუროს. მოწოდებების გარეშე გთხოვთ კიდევ ინგა, შენი გადაცემის დახურვას ზოგჯერ იმდენი რეიტინგი აქვს, როგორც ჩემს გამოსვლას და იმ დარბაზის დატოვებას, ვიდრე იქ რეიტინგი არ გვადარდებს ბატონო ჯონდი, ამ შემთხვევაში უბრალოდ საუბარი არის სულ სხვა რამეზე. ხვალ მოდიან ასევე ადამიანები, რომლებსაც როგორც ბანკებისგან აქვთ კრედიტები აღებული. ფორს-მაჟორში ომის შედეგად დაიხურა მათი სამსახურები, ბანკები ვალდებული არიან, რომ გაითვალისწინონ ფორს-მაჟორი, მოახდინონ ვალების რესტრუქტურიზაცია, გადაიდოს, გადაუვადეს, გაჩედეს პროცენტები, ძირი ფულის, ანუ მთავარი თავანი ფულის გადახდაზე შეთანხმდა, ამის გადადებაც მოხდეს. ამის საწინააღმდეგოდ ბანკები მიუხედავად კლასიკური ფორს-მაჟორისა, ანუ ომისა, ატყავებენ ადამიანებს. ან ყველა ამ ადამიანს ხვალ თქვენ იხილავთ 2 საათზე პარლამენტის უკანა შესასვლელთან, რომლებიც გამაფრთხილებელ აქციას ჩაატარებენ. დიდი მადლობა. და რომელსაც ჩვენ გავიტანთ ანტიკრიზისულ საბჭოზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჯონდი. ბრძანეთ. როგორ ახერხებთ, რომ ყოველი გადაცემა შენი იყოს ახალი, მე ამას აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით და არასდროს არ ძველდებოდე ნებისმიერი დაწყება შენი გადაცემის არის ახალი ენერგიით, თითქოს აი პირველად კი ბატონო. თვითონაც შენ განწყობა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ, ეს იყო ჯონდი ბაღათურია, ისე მე მაინც გავიმეორებ, ვიდრე გახვალ თქვენ ამ სტუდიიდან, რომ მე თქვენს ადგილას თუ ეს იქნებოდა აუცილებელი პირობა, შესაძლებელი იყო სულ სხვა ტექსტის შემეთანხმებინა და იგივე კითხვები, თუნდაც ზურაბ ჟვანიანზე, იგივე პერევზე, ახალგორზე და ასე შემდეგ დამესვა პირში, პირდაპირ პრეზიდენტისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ხვალდაზე ხო ვეღარ გამოვიდოდი. კარგი. ერთხელ როცა მოიტყუებს სირცხვილი ატყუილი არ უნდა კარგად ბრძანდებოდეთ. აი ეს იყო ჯონდი ბაღათურია, როგორი არასაპარლამენტო ოპოზიციის შეფასებები. ორიოდე წუთში გუბა სანიკიძე განაგრძობს ჩვენს ეთერს. ისე როცა დემოკრატიაზეა საუბარი, საინტერესოა ის ფაქტი, რომ ზუსტად პრეზიდენტის გამოსვლის მეორე დღეს ქობულეთში ზურაბ ნოღაიდელის მიერ სასამართლოსთან გამართულ ხალხმრავალ აქციაზე, სადაც ყოფილი პრემიერი განცხადებებს აკეთებდა სწორედ ხელისუფლების ძალმომრეობაზე, პოლიციელებსა და მომიტინგეებს შორის დიდი დაპირისპირება მოხდა. სამწუხაროდ ეს კადრები არც ერთ კამერას არ გადაუღია, თუმცა იგი გადაიღო ნოღაიდელის პრეს-ცენტრმა და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ევროვიზია 2009 ქართველი მონაწილის მოლოდინში. ვინ წარადგენს საქართველოს მოსკოვში? მაყურებელი და უკვე ჟიურიც არჩევანის წინაშე. ამბიციური ანრი ჯოხაძე. ხო, არავის არ გაგიშვებთ, იცო? და დიდი ბელადის იმიჯი სპეციალურად რუსული აუდიტორიისათვის. სიმღერას ჰქვია მე, I, რომელიც ინგლისურად, ნუ, I გამოსახავს რომაულ ერთიანს. ის სამღერში მუდმივად ვიძახი I, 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 I. ანუ ეს რუსულად, ანუ რუსს შეიძლება უთხრა I, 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 ეს რა გააჩნია? აა, პოლიტიკური დატვირთვაც დევს, ხო ამას? და ნუ ეხლა არავისთვის საიდუმლო აღარ არის, რომ მე წავდგები სტალინის იმიჯით. სამი გოგოს მეოთხე ბიჭი და გზავნილი რუსეთს. ესე იგი, შენ იმედზე არის ხო ეს ამდენი ქალი? საქართველოში თუ გავიმარჯვებთ, ყველა ვარიანტში იქ ჩვენ სათმელს ვიტყვით და ასე ვთქვათ ფულს მოვიფხანთ. სიმღერა არის ძალიან დასამახსოვრებელი, მელოდიური და პლუს კიდე ტექსტი. We don't wanna Putin, the negative moves. ტონკაც არის ეს იუმორიც. ევროვიზიის საგზურის მფლობელი თბილისში 18 თებერვალს გაირკვევა. რატომ უნდა დაგიჭირო შენ ჟიურიმ მხარი? საკმაოდ დიდი შანსი არის, რომ ჟიური მე ამირჩიოს. უნდა მივდიოდე თუ არა რუსეთში სამღერლოდ, მომხრეები და მოწინააღმდეგეები. არ უნდა წავიდეს. რატომაც არა. რო არ წახვალ რა? აი რო წახვალ რა? არაფერი, რომ მიიღებ. აი არა, მე ზუსტად ეს მაინტერესებს. მე არ მინდა საერთოდ არ ვარ. სალომე გასვიანის უარი ევროვიზიას. სალომე, რატომ აღარ გადაწყვიტე წელს მონაწილეობის მიღება? წელს აღარ მინდა მონაწილეობის მიღება, რაღაც შარშან იყო ისეთი რაღაცები, რომელიც ცოტა გული მატყინა. და ევროვიზიას 2008-ის ყველაზე ახალგაზრდა კონკურსანტის სიმღერა, სპეციალურად ჩვენი მაყურებლისათვის. გააკეთეთ თქვენი არჩევანი, გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ პოლიტიკურ კვირას და ჩვენი შემდეგი სტუმარია ბატონი გუბა სანიკიძე, როგორი არასაპარლამენტო ოპოზიციის შეფასება. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხო ბატონო გუბას დავბრძანდით. პრეზიდენტის ბოლო თუ მორიგი ანგარიში ოპოზიციის აქცია გაიმართა ზუსტად იმ წუთებში, როდესაც გამოდიოდა მიხეილ სააკაშვილი პარლამენტში და ახლები და რესპუბლიკელები, მათი ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები გამოდიოდნენ განცხადებებით, რომ ეს იქნებოდა მათი მხრიდან პირობა, სავით გაისმა პრეზიდენტის ბოლო ანგარიში. ბატონო გუბაზ, შეაფასეთ თქვენი შეფასება არასაპარლამენტო ოპოზიციის ხედვა როგორია პირადად თქვენი მოსაზრება ამ გამოსვლასთან დაკავშირებით? ჩემი მოსაზრება არის, რომ ეს არის ჩვეულებრივი გამოსვლა, რაც სააკაშვილს ახასიათებს. ბევრი ტყუილი, ძალიან ცოტა სიმართლე, თითქმის გამორიცხული სიმართლე და სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ დიდი სისულელეები. პრეზიდენტი არაადეკვატურია, ეს ფაქტია და ეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვნახეთ მისი გამოსვლის შემდეგ, მის გამოსვლისას. მას არა აქვს მკაფიო წარმოდგენა ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე, როგორც ჩანს, ის გარკვეულ ინფორმაციულ ვაკუუმშიც არის, ან ეს მისი გარემოცვის ბრალია, ან მისი სურვილია, ან ორივესი ერთად, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტი ერთია, ქვეყანას ხელისუფლება არ აყავს და თუ ყავს, ჩემი ღრმა რწმენით ეს არის ეროვნულ ფორუმს ჩვენ გარკვეული გვაქვს ამ კაცთან ურთიერთობა. ჩვენ ვთვლით, რომ ქვეყანას მართავს მოღალატე დამპყრობელი ხელისუფლება. რატომ? რატომ არის არაადეკვატური? უკაცრავად, მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. იყო იქვე განმარტებული მისი გამოსვლის პარალელურად, რომ დღეს ხალხს უფრო მეტად აინტერესებს სოციალური, ეკონომიკური პრობლემები, ვიდრე ვთქვათ სხვა დანარჩენი საკითხები. ამას მიიჩნევთ თქვენ, რომ მთავარი მესიჯი ვინაიდან ეს იყო, ამიტომ არის არაადეკვატური? სოციალური პრობლემები, რა თქმა უნდა, ხალხს აინტერესებს და ეს არის უმძიმესი ვითარება. აქაც ხელისუფლების დანაშაული კარგაგვარიანია. იმიტომ რომ ქვეყანა არის პარაზიტული ქვეყანა, სამწუხაროდ სახელმწიფო. საქართველო არაფერს არ აწარმოებს. მითხარით ქალბატონო ინგა, რას აწარმოებს საქართველო, რა პროდუქციას უშვებს? ერთი პროდუქტი დამისახელეთ. ეს შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ღვინო, ციტრუსი, ჯერ ერთი ბაზარიც დაკარგულია ამისთვის, მაგრამ რაც იზრდება მიწიდან ამოდის, ამას არ ვგულისხმობ. ფანქარს უშვებს საქართველო. ნატურას უშვებს საქართველო. რაიმეს უშვებს საქართველო. ეს არის ამ ხელისუფლების დამსახურება. ბიზნესი რო დატერორდება იმ ქვეყანაში, რა ეკონომიკაზე შეიძლება იყოს? თუმცა პრეზიდენტის გამოსვლაში სწორედ ბიზნესმენებზე იყო მთავარი აქცენტი გაკეთებული, ჩვენი შემდეგი ბლოკის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ეს უნდა იყოს. როგორ ფიქრობთ ბატონო გუბაზ, რატომ გაკეთდა ამჯერად აქცენტი მათზე? ახალი გმირები ითქვა, აი ჩვენი გმირები და დასახელდნენ არა ვთქვათ ადამიანები, რომლებიც იგივე აგვისტოს ომში დაიღუპნენ, არამედ ბიზნესმენები. რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ? ცოტა გაუგებარია ჩემთვის, როგორც ყველაფერი სააკაშვილის გამოსვლებიდან, იმიტომ რომ ძალიან გაუგებარია ეს ყველაფერი, რას ნიშნავს გმირი ბიზნესმენი ვერ გავიგებ. ჯერ ძალიან საინტერესო წინადადება შესთავაზა ბიზნესმენებს, ახლა ეს ღიმილის მომგვრელია, როცა სხვა ქვეყანაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, მაგრამ აქ ჩვენ სამშობლოზეა საუბარი. რას გულისხმობთ? 100-ზე მეტ სამუშაო 100-ზე მეტ სამუშაოს თუ ვინც შექმნისო ბავშვებს მოუნათლავო. ჯერ ერთი ეს არის რაღაცა აი გაუგებარი ჯიბრი პატრიარქთან რა. თქვენც ასევე ფიქრობთ, ჯონი ბაღათურიას პათოს განაგრძობთ უკაცრავად? არა, სააკაშვილს რო პატრიარქის კომპლექსი აქვს, ეს ცხადია, ხო? და მერე მეორე რა. ძალიან მაინტერესებს ის ადამიანი, რომელიც სააკაშვილს მოანათლიებს შვილს, იმიტომ კობა დავითაშვილის ბავშვის ნათლია. არა, კობამ როცა მოანათლია, მაშინ სააკაშვილი ასეთი სახით არ იყო, მაგრამ დღეს მაინტერესებს, ხო? იმიტომ რომ სააკაშვილმა ამ 5 წელიწადში იმდენი ცოდვები დააგროვა. მოგეხსენება, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ და ნათლია უნდა შეირჩეს ცოდვების სიმცირის მიხედვით. სააკაშვილის მონათლული ბავშვი ეს არის, ნუ ძალიან დამძიმებული. ძალიან დამძიმებული ივლის მთელი ცხოვრება თავისი ნათლიას ცოდვებით და მე ისევ ვიმეორებ, სააკაშვილი არის მოღალატე. რატომ? აი წაგიკითხავთ ერთ რამეს. წამიკითხეთ. ეს არის გაზეთი New Yorker-ი, სადაც მან მისცა ინტერვიუ. რას ამბობს სააკაშვილი? ჩვენ არ ვფიქრობდით, რომ ცხინვალის აღებაა გამარჯვება. კიდევ ერთი ქართული ქალაქის მართვის უფლება ჩემთვის სულაც არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ არის ეს მოღალატე. შემდეგ. და რა მერე ორი ქართული რაიონი, ეს სულაც არ ნიშნავს წაგებას. ამას ვინ იტყვის, რომელი ადამიანი იტყვის ქვეყანაზე ჩაფიქრებული და ქვეყნისთვის თავდადებული ადამიანი. ეს არის კლასიკური მოღალატის სიტყვები. რატომ თქვა? ანუ, არ ვიცი, კითხეთ, მოღალატეს ქცევა არის გაუგებარი, ამოუხსნელი, ხო? სააკაშვილი არის მოღალატე, მისთვის თურმე ცხინვალის აღება არ არის გამარჯვება და ერთი ქართული ქალაქის მართვა, ან მართავს, ან არ მართავს, თურმე მისთვის მნიშვნელოვანი არ ყოფილა. რომ ორი ქართულის რაიონის დაკარგვა თურმე არ არის პრობლემა. მაინტერესებს, რამდენი ქართული რაიონი უნდა დაიკარგოს, რომ პრობლემად არ ჩათვალოს სააკაშვილი. ამ შეკითხვას მე გავუსვამ შემდეგში პეტრე. არც ერთი ფეოდალიზმს ებრძვის რო კითხოთ, მაგრამ არც ერთი ფეოდალი ასე არ იქცეოდა შუა საუკუნეებში, როგორც სააკაშვილი იქცევა. მისთვის ეს ტრაგედია არ არის, ესაა სტატისტიკა. სტატისტიკა. თურმე ცხინვალის აღება არ ყოფილა მისთვის მთავარი და გამარჯვება აუცილებელი. და აქ ადამიანების დიდი ნაწილი, ქართველი ხალხის დიდი ნაწილი, ყველაფერს მოითმენს, ოღონდ აფხაზეთი და ცხინვალი დაბრუნდეს. მე ბევრი შემხვედრია ასეთი ადამიანი და ძალიან ბევრს ვხვდები. ვიზე საუბრობ? ჩვეულებრივ რიგით ადამიანებზე. ბატონო გუბაზ, ეხა ოპონენტი რო გეჯდეთ, აუცილებლად ადამიანებზე საუბრისას თქვენ შეგახსენებდნენ რამდენიმე თვის წინ თქვენს მიერ ნათქვამს, თუ არ ვცდები, ეს იყო გაზეთ ვერსიაში დაბეჭდის, მე უბრალოდ უნდა შეგახსენოთ, აი აქ ადამიანები რომ ახსენეთ. თქვენი სიტყვები იყო, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ნახევარი მილიონი დარჩა მხოლოდ ადამიანად, დანარჩენი საქონლადაა ქცეული. გუბა სანიკიძეს ეკუთვნის ეს სიტყვები და აუცილებლად შეგახსენებდათ აქ სხვა რომ იჯდეს ვინმე. მე უფრო სწორად ნახევარი მილიონი არ ვიგულისხმე, მე ვთქვი იქა რომ ჩვენი ერი შედგება ორი ნაწილისგან, ქართველი ერისაგან და საქართველოს მოსახლეობისგან. საქართველოს მოსახლეობაში მე ვგულისხმობ იმ ადამიანებს, ვინც სული და ხორცი გაყიდეს, საკუთარი შვილების მომავალი გაყიდეს 10 და 20 ლარად. თუ არ ვიცით ჩვენ. მე სხვათა შორის, ქალბატონო ინგა, არ მიგულისხმია ნაცმოძრაობის მომხრეები, ვინც შეგნებულად აძლევდნენ ხმას. საქონლებში? არა, რა თქმა უნდა არა. მაშინ იმიტომ რომ მათ არა, მე იმათ ვგულისხმობ, ვისაც ფულს ურიგებდნენ და ხმებს ყიდიდა. გაჭირვება, ქალბატონო ინგა, არ არის საფუძველი იმისა, რომ უწესოდ მოიქცე და სულმოკლეობა გამოავლინო. ცხონებული ბებიაჩემმა ნინო გელოვანმა ზემო ბუგეულში გაზარდა ხუთი შვილი 53 წელში დაქვრივდა, როცა ბაბუაჩემი დავით სანიკიძე დაიღუპა მარუხის უღელტეხილზე. და ისე გაზარდა, რომ არც სინდისი გაუყიდია და არც ნამუსი. არც სული და არც ხორცი და მარტო ბებიაჩემი არ იყო ასეთი. კარგით, მე ეს ისე გითხარით, უბრალოდ გამახსენდა, როდესაც თქვენ ახსენეთ ხალხი, ეს თქვენი გამონათქვამი მე ჩემ აზრზე არა, იმ ნაწილს ვგულისხმობ. საქონელსა პირუტყვსა და ადამიანს შორის იცით რა განმასხვავებელია? ძალიან ბევრი რამ, მაგრამ ერთ-ერთი რა არის. პირუტყვს როცა ჯოხს დაარტყამენ, ის გარბის, არ კითხულობს მიზეზს. და ადამიანს ჯოხს რო გადაჰკრავენ, სულ ცოტა იკითხავს მაინც, რატომ ირტყამ ჯოხსო. აი ეს განსხვავებაა. კარგით, ბატონო გუბაზ, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. იგივე გამოსვლისას, სხვათა შორის, სანამ ამ კითხვას დავსვამ, თქვენ წეღან ახსენეთ პატრიარქის თემა. იგივეზე საუბრობდა წეღან ჯონდი ბაღათურია. რა ხდება, რატომ გახდა ეს თემა აქტუალური? მე მინდა გთხოვოთ დამიკონკრეტოთ, რას გულისხმობდით. ძალიან ხშირად მე მომისმენია, რომ საპატრიარქო და პატრიარქი პოლიტიკოსებისთვის გახდნენ ერთგვარად ძალიან დიდი ბოდიში ამ გამოთქმისთვის, მაგრამ რაღაცნაირად პოლიტიკური სპეკულირების თემაო. რას იტყვით, რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ მას აქვს ესეთი ქიშპი პატრიარქთან? არაფერი, ეს არის არასრულფასოვნების კომპლექსის კიდევ ერთი დადასტურება. სააკაშვილი ხო რეიტინგების მონაა. ყოველთვის ატარებს რეიტინგებს, ნახავს 9% ჩამოვარდნილია მისი რეიტინგი და კივილ-წივილი აქვს და თმებს იგლეჩს ამ დროს. ვერაფერი ვერ მოუხერხეს ნაცმოძრაობამ და დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერაფერი ვერ ავნეს ქართული ეკლესიის ავტორიტეტს, პატრიარქის ავტორიტეტს. მათ იციან, რომ ქართული ეკლესია არის მთავარი ბასტიონი ქართული სულიერების, ეროვნულობის და ეროვნული სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში პირველი ალბათ არის. გამოიხატება ეს ყველაფერი დაპირისპირება, თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ. აი, არა, პირადად თუ კი ვთქვათ, მას აქვს რაღაცა ქიშპი პატრიარქთან, ეს თემა იმიტომ განსაკუთრებით დღევანდელ გადაცემაში გახდა საინტერესო, რომ წეღანაც იყო ძალიან სერიოზული პირისპირ ის ვერაფერს ვერ ეტყვის, რა უნდა უთხრას ახლა პატრიარქ სააკაშვილმა, მაგრამ ნებისმიერ მისი გამოსვლა, იგივე აი ჯონდიმაც ისაუბრა პერევის საკითხზე, ხო? მე დავავალე პატრიარქს, რომ აი რუსეთში უნდა წახვიდე და სიტყვა სიტყვით შეასრულა ჩემი დავალება. ნუ ეს არის კომედია, რომ სააკაშვილი ჭკუას არიგებს ილია მეორეს. კომედიაა რა ესა. როგორ შეიძლება სულელმა ბრძენს დაარიგოს ჭკუა? აი ამაშია საქმე. და კომპლექსი აქვს მას პატრიარქის და მე კიდევ ერთი რაღაც თხოვნა მინდა თქვენი ტელევიზიის მიმართ და საერთოდ მედიის მიმართ. ძალიან დიდი ხმები დადის და არასასიამოვნო ხმები დადის მოსახლეობაში და ხალხში. პატრიარქის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და მის დღევანდელ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ეს რომ ნორმალური ქვეყანა იყოს, ყოველდღიურად საინფორმაციო წყაროები და ტელევიზიები გადმოსცემდნენ პატრიარქის მდგომარეობას. მერწმუნეთ, ძალიან შეწუხებულია ქართული ხალხი ამით. და დღეს ეს ქვეყანა რომ საბოლოოდ არ იშლება, დგას ამ კაცზე, ილია მეორეზე. ამიტომ ცოტა ყურადღებით ვიყოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ვითარება არის შექმნილი ქართული ეკლესიის გარშემო და კერძოდ პატრიარქის გარშემო. ამიტომ უპრიანი იქნებოდა და სასურველი იქნებოდა, ჩემო მეგობრებო, რა ვიცი, ეს ჩათვალეთ მეგობრულ რჩევად, ყოველდღიურად საინფორმაციო გამოშვებაში მაინც თუ გაგვაგებიებდით პატრიარქის ჯანმრთელობის საკითხს. ძალიან დიდი მადლობა. მე ვარ ის ადამიანი მათ შორის, რომელსაც ძალიან აინტერესებს ეს თემა და რომელიც, ვთქვათ, ყოველ გადაცემაში ღეიდან თუნდაც აი ამ თქვენი აი ამ განცხადების შემდეგ აუცილებლად, რასაც შეიტყობს ინფორმაციას, აუცილებლად მიაწვდის ამას მაყურებელს, იმიტომ რომ მეც ვიცი, ვთქვათ, იგივე დამოკიდებულება ამ თემასთან მიმართებაში. ბატონო გუბაზ, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. გამოვიდა პეტრე ცისკარიშვილი სწორედ იმ დღეს, როდესაც მიხეილ სააკაშვილის საპარლამენტო ანგარიშს ვისმენდით და მან მოუწოდა ქვეყნის პრეზიდენტს, რომ არ დაუშვას პრეცედენტი, არ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. არა და რამდენადაც მე ვიცი, ეს არის სწორედ არა და არა მარტო მე იცის მთელმა ქვეყანამ, ეს არის არასაპარლამენტო ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა. მე მაინტერესებს აი იმ გამოსვლის შემდეგ რა სტრატეგია შეიმუშავა ოპოზიციამ, რომელიც ქუჩაშია. და კიდევ ერთი კითხვა ამის შემდეგ, რომელიც თქვენი მისამართით დაისმება, ეს იქნება ხომ არ ნანობთ რომ არ იყავით იმ დღეს პარლამენტში. გნებავთ აქედან დაიწყეთ პასუხის გაცემა, გნებავთ პირველი. პირველი მაპატიეთ, მაგრამ პეტრე ცისკარიშვილის გამოსვლებს მე საერთოდ არ უსმენ და იშვიათად უსმენ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლების გამოსვლებს, იმიტომ რომ რატომ ის უმრავლესობის ლიდერია და ახმოვანებს იმ გადაწყვეტილებას, რაც აქვს სახელისუფლებო. უმრავლესობის ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი რა. ეს ასე არის, ხო? ისინი არიან სტატისტები დანარჩენები. დღეს საქართველოში არის ერთი კაცის პრობლემა, არანაირი სხვა პრობლემა არ არსებობს. არ არსებობს არც ნაცმოძრაობის პრობლემა, არც დღევანდელი მთავრობის პრობლემა. არსებობს ერთი კაცის პრობლემა, რომელიც ფაქტიურად არის მთელი ქვეყანა ფაქტიურად არის მისი მძევალი. სამწუხაროა ეს, მაგრამ ეს რეალური ფაქტია. მეორე შეკითხვა შემახსენე. მეორე შეკითხვა იყო სწორედ ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით. ხო, ვადამდელი არჩევნები ახლა, ვადამდელ არჩევნებს მე გეტყვით დანარჩენი ოპოზიციის მაგივრად მე ვერ გეტყვით, მაგრამ მე გეტყვით ფორუმის ძალიან მტკიცე პოზიციას, რომ არანაირი არჩევნები არც ვადამდელი და არც ჩვეულებრივი სააკაშვილის პირობებში არ უნდა დაინიშნოს. მაშინ რაში ხედავთ გამოსავალს? უნდა წავიდეს სააკაშვილი. როგორ უნდა წავიდეს? ეს რაღაც ისეთი ძალიან ზოგადია ხოლმე. როგორც მე ძალიან კონკრეტულია ესა. როგორ და ჩვეულებრივად რა. უნდა გადადგეს და უნდა წავიდეს ქართული პოლიტიკიდან. ეს მისთვის ჯობია სხვათა შორის. რომ არ დაინიშნება არანაირი არჩევნები. არა, არ მინდა მისი დანიშნული, ვეთანხმები, ნუ დანიშნავენ, არ არის საჭირო მის მიერ დანიშნული. მის მიერ დანიშნულ არჩევნებში შესვლა ეს არის სააკაშვილის მიერ დანაღმულ ველზე შესვლა. და ვისაც ამის სურვილი აქვს, გზად ამილოცნია, თუმცა ძალიან გული დამწყდება. მაშინ გკითხავთ, რა ბერკეტები გაქვთ? არაფერი, საერთო სახალხო პროტესტი და იძულება გადაყენების ამ ხელისუფლების. მშვიდობიანი ხერხებით გარწმუნებთ, ჩემო კარგებო, ტელემაყურებლებს მიმართავ, ამის ძალიან ბევრი და დიდი რეზერვი არის ჯერ კიდევ. და საუკეთესო მაგალითი არის უკრაინის მოვლენები. ნერვების ბრძოლა უნდა დამთავრდეს რა, ვინც მეტხანს გაუძლებს, ის მოიგებს. საქართველოში არის არანორმალურად მაღალი დონის პროტესტი. ქვეყანა არის ჩიხში შესული. ამ ხელისუფლებამ არანაირი შანსი ამ ქვეყანას, არც ომის, არც მშვიდობის, აღარ დაუტოვა. ქვეყანა არის ჩიხში, როგორც პოლიტიკური და გეოსტრატეგიული სუბიექტი საქართველო აღარ არსებობს, ჩვენი ბედი წყდება ყველგან დედამიწაზე, შეიძლება ანტარქტიდაზეც კი, გარდა თბილისისა. ეს არის ფაქტი. ამიტომ ქვეყნის მდგომარეობიდან გამოსვლისთვის არის ორი პირობა. პირველი პირობა სააკაშვილი უნდა მიბრძანდეს, ჯერ ასე ვეტყვით, და მერე მეორე, ქვეყანა ფეხზე უნდა დავაყენოთ. ოღონდ ერთმა პარტიამ არა, ერთი პარტია ვეღარ იზამს ამას, უმრავლესობებმა დაღუპეს ეს ქვეყანა. კოალიციური მთავრობები უნდა შემოვიდეს, საპარლამენტო რესპუბლიკაზე. კი, მაგრამ თუ კი უკაცრავად თუ კი ოპოზიცია არ ერთიანდება, ვთქვათ, ეხლა თქვენ თქვით, რომ მე ვსაუბრობ ჩემი ფორუმის სახელი და არ ვსაუბრობ დანარჩენი ოპოზიციის სახელით. იმიტომ რომ მე მოგახსენებთ, ქალბატონო ინგა, ძალიან ინტენსიური კონსულტაციები მიდის ოპოზიციურ ძალებს შორის. არის ასეთი ინფორმაცია, რომ თქვენ აპირებთ ფორუმი გაუერთიანდეთ ირაკლი ოქრუაშვილს და არაერთხელ, როგორც მე ვიცი, თქვენ იყავით პარიზში ჩასული მასთან შეხვედრაზე. ახლები და მე რესპუბლიკელები გაუერთიანდნენ ირაკლი ალასანიას და აი ამ დროს ცალ-ცალკე ფრონტი იქნება თუ როგორ მოხდება შემდეგ თქვენი გაერთიანება? მიუხედავად თქვენი დიდი ინფორმირებულებისა, არა ხართ სწორად ინფორმირებული. რაში? ფორუმი არ აპირებს, არა, პარიზში ვიყავი. ხო, ოღონდ არავისთან ორგანიზაციულად გაერთიანებას ფორუმი არ გეგმავს და არ აპირებს. ფორუმი ახლა გადართული არის თავისი ორგანიზაციის შექმნაზე, სტრუქტურების შექმნაზე, თავისი მომხრეების მობილიზებაზე. რაც შეეხება ალასანიასთან ურთიერთობას, ჩვენ ირაკლისთან გვქონდა რამოდენიმეჯერ შეხვედრა. ჩვენ მომხრე ვართ, რომ მან მოკრიბოს ის ოპოზიციური სპექტრი, რომელიც მის გარშემო შეიკრიბება და მერე ჩვენ ვაპირებთ ძალიან მჭიდრო კოორდინაციას არა მარტო ირაკლი ალასანიასთან, არამედ სხვა ოპოზიციურ ძალებთან. რა იქნება ის მოტივი, რის საფუძველზეც თქვენი აზრით შეიძლება დაიწყოთ ეს სახალხო გამოსვლები? ეს იქნება ჩემი მოტივი ყოველდღიურობა ჩვენი ცხოვრების. რა მოტივი უნდა ამას? ქვეყანა დააქცია, კაცმა. მოტივი არის ყოველდღიურობა ჩვენი ცხოვრების. კაცმა დააქცია ქვეყანა. ქვეყანა არის ნანგრევებში. ქვეყანა არის ძვლებამდე გაშიშვლებული. ესაა ჩვენი მოტივი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გუბას და ვიდრე გახვალთ სტუდიიდან, მე მინდა დაგისვათ კიდევ ერთი კითხვა. აი წეღან მე ეს ჯონდი ბაღათურიასაც ვკითხე. დღეს როდესაც ჩვენ უყურებთ როგორ მიდიოდა იგივე პრეზიდენტის საპარლამენტო ანგარიში, თუნდაც როგორ შედგა დებატები იმ ოპოზიციასთან, ვინც არის პარლამენტში, ხომ არ გეჩვენებათ რომ დაუშვით ძალიან დიდი შეცდომა, როდესაც არ შეხვედით პარლამენტში? თქვენ გექნებოდათ შანსი რომ ხუთშაბათს პრეზიდენტისთვის, როდესაც იგი იდგებოდა ტრიბუნასთან, გეთქვა თქვენი სიმართლე, თქვენი მოსაზრება დაგესვათ თქვენი შეკითხვები. არ ვთვლით, რომ ჩვენ შეცდომა დავუშვით, მე ერთ რამეს გეტყვით მოკლედ ძალიან. პოლიტიკოსისთვის მთავარი არ არის თანამდებობა და სტატუსი. პოლიტიკოსისთვის მთავარი არის გავლენა. უსმენენ მის სიტყვას, მის მოსაზრებებს თუ არა. იმ პარლამენტში ჩვენ არაფერი არ გვესაქმება, სადაც ჩვენ შეიძლება ჩვენი მოსაზრებები გამოგვეთქვა, მაგრამ ზემოქმედება ჩვენ პარლამენტის გადაწყვეტილებებზე ვერ გვექნებოდა, ამიტომ სწორად მოვიქეცით. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გისურვოთ წარმატებები და სტუდიიდან ვიდრე გახვალთ, სთხოვ პეტრე ცისკარიშვილს შემოვიდეს, ხომ არ ეტყოდით ერთმანეთს რამეს მისამღები. გამარჯობას ვეტყო. კარგი, ბატონო პეტრე, როგორ ბრძანდებით? ძალიან დიდი მადლობა. მაშ ეს იყო გუბა სანიკიძე, ახლა კი სტუდიაში ჩვენ გავესაუბრებით უმრავლესობის ლიდერს პეტრე ცისკარიშვილს, რომელიც ალბათ სხვა თემებთან ერთად იმაზეც ისაუბრებს, რატომ გაახსენდა მაინც და მაინც ახლა ჩვენს. იცავენ ხელისუფლებას ბიზნესმენები, რომელთა დატერორებაც ეს ერთ-ერთი მთავარი ბრალდებაა, რასაც ვარდების მთავრობას ამ წლებში უყენებდნენ. რატომ არ იყო სააკაშვილის ანგარიშის მთავარი თემა ომიდან 6 თვის თავზე ტერიტორიული მთლიანობა? ეხლა უსმენდით თქვენ ალბათ, ბატონი გუბა სანიკიძე ამბობდა, რომ პრეზიდენტი არის მოღალატე, რომელსაც თურმე არაფრად მიაჩნია ის დაკარგული ტერიტორიები, რომელიც დავკარგეთ. მოდით დავიწყოთ ბატონო პეტრე საუბარი. მე თქვენთან მექნება არა მარტო ომის თემაზე შეკითხვა, არამედ სწორედ იმ მთავარ მესიჯებზეც, ვთქვათ იგივე ბიზნესთან მიმართებაში, რაზეც იმ დღეს სააკაშვილმა ისაუბრა. მოგესალმებით ინგა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნუ ეს არის რაღაც აბსურდული და უსინდისო ბრალდებები, რომელზე პასუხის გაცემასაც ალბათ აზრი არ აქვს აქ. რატომ? ლეგენდარული პოლიტიკოსები საუბრობდნენ, როგორც ისინი თავის თავს უწოდებენ. მათ რა თქმა უნდა აქვთ უფლება რომ ქონდეთ საკუთარი მოსაზრება, მაგრამ სააკაშვილზე საუბარი მოღალატეობასთან დაკავშირებით უბრალოდ სხვა რო არაფერი ვთქვათ, უნამუსობაა. მაგრამ ბატონმა გუბაზმა წაიკითხა უცხოური პრესისთვის მიცემული ამონარიდი მისი ინტერვიუდან, სადაც იგი საუბრობდა, სწორედ თქვენ მოისმინეთ, მე არ მქონდა წაკითხული ეს ინტერვიუ, ამიტომ მე დავეყნობი ბატონ გუბას. იცით რა მინდა გკითხოთ ბატონო პეტრე, როდესაც ისინი გამოდიან და ამბობენ, რომ ვთქვათ ხელისუფლება არის პასუხისმგებელი, ხელისუფლება არის მოღალატე ომის თემაზე, როდესაც სვამენ კითხვებს, რატომ არის ხოლმე თქვენი მხრიდან ასეთი ზერელე პასუხი, რომ ისინი არ იმსახურებენ ჩვენგან რაღაც არგუმენტირებულად გავცეთ პასუხიო? რატომ? ფაქტია, რომ დაიკარგა კოდორი, ფაქტია, რომ დაიკარგა ახალგორი და ჩვენ ვნახეთ, რომ ხუთშაბათს, როდესაც გამოდიოდა საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტში, ომის თემა არ იყო მთავარი თემა. მთავარი თემა იყო ეკონომიკა, სოციალური თემატიკა. მე ვეთანხმები ნებისმიერ პოლიტიკოსს იმაში, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური მდგომარეობა, ეკონომიკური კრიზისი, უმუშევრობა, პენსიები, ხელფასები, წამლები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ 6 თვის წინ ჩვენ დავკარგეთ ტერიტორიები. რატომ არ იყო ეს მთავარი თემა? ხალხისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენი ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხალხს დღეს საქართველოში ძალიან უჭირს, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც გლობალური ეკონომიკური კრიზისია და რა თქმა უნდა ეს კრიზისი საქართველოსაც ეხება. მაგრამ ასევე ქვეყანას სჭირდება ეკონომიკური გაძლიერება, ჩვენ ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის მომავალს სჭირდება და ერთიანობას და საქართველოს გაერთიანებას სჭირდება ეკონომიკური გაძლიერება და ეკონომიკაზე და სოციალურ საკითხებზე არა მარტო საუბარი, არამედ საქმის გაკეთება და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. ხო, რაც შეეხება თქვენ პირველ შეკითხვას, რატომ არის, რატომ არ არის ომზე და რუსეთის აგრესიაზე საუბარი, ჯერ ეს ერთი ამაზე ძალიან ბევრი საუბარია, ძალიან დიდი ანალიზია. მთავარი მესიჯი ეს იყო ეკონომიკური. თუ დამამთავრებინებთ, გეტყვით. ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ამ მოხსენებაში და მე აქ სპეციალურად წამოვიღე პრეზიდენტის მოხსენება, შემიძლია წაგიკითხოთ, ის საუბრობდა თავიდან ბოლომდე ვერ წავიკითხავთ, ძალიან არა, რუსეთის აგრესიის ნაწილს ვგულისხმობ, ვერც იმას ვერ წავიკითხავთ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ისიც საკმაოდ ვრცელია, იქ საუბარი იყო საქართველოს მომავალ ნაბიჯებზე, ისევე საუბარი იყო თუ რა მდგომარეობაა დღეს შექმნილი ჩვენ დევნილებთან დაკავშირებით, ჩვენ ტერიტორიებთან დაკავშირებით, რა ტიპის და რა სახის მტერთან და ვისთან გვაქვს საქმე, ასევე სამომავლო გეგმებზე, საერთაშორისო, უფრო სწორედ სადაკვირვებლო მისიების ინტერნაციონალიზაციაზე, დიპლომატიურ ძალისხმევებზე, საქართველოს როლის გაძლიერებაზე, საერთაშორისო არენაზე, მეტ დემოკრატიულობაზე და ეკონომიკურ გაძლიერებაზე, რაც პირდაპირ უკავშირდება მომავალში საქართველოს თავის მიწების რეინტეგრაციის საქმეს. და რა თქმა უნდა, ამაზე ყველაფერზე იყო საუბარი. მაგრამ მთავარი თემა იყო მაინც სოციალური, ეკონომიკური და გმირებად დასახელდნენ ბიზნესმენები ახალსახედ გიორგი კანდელაკი, რომელსაც წყალი შეასხა კოკა გუნცაძემ პირდაპირ ეთერში და თურმე ამითი იყო ის გამორჩეული და არაო ის მე ოპოზიციის ვთქვათ ბრალდებებს ვიმეორებ და არა ის ადამიანები, ვინც ომში დაიღუპნენ, ვინც ამ ომს საკუთარ კისერზე გაუძლეს, გადაიტანეს და ერთი წამი ბოლოს ვერ დავამთავრე მაინც ის ფრაზა თქვენ შემაწყვეტინეთ, მაგრამ ზუსტად შემდეგ ამ თემაზე გადავალ. და ამ ყველაფრის გარდა რუსეთის აგრესიაზე და ომზე საუბარი იყო შემოდგომის მოხსენებაში ძალიან ვრცლად. და პრეზიდენტი ბრძანდებოდა პარლამენტში შემოდგომაზე ორჯერ, ერთ-ერთი მათგანი, ერთ-ერთი მოსვლის მიზეზი იყო სწორედ საანგარიშო მოხსენება, სადაც დეტალურად იყო საუბარი ომის საკითხზე, დემოკრატიულ რეფორმებზე და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, გამეორებული იქნა ამ მოხსენებაშიც, მაგრამ ყურადღება, დიდი ყურადღება დაეთმო, რა თქმა უნდა, იმ საკითხებს, რაც დღეს ჩვენ ხალხს აინტერესებს, რაც დღეს ქვეყანას უჭირს და რაც. ხვალინდელ საქართველოს, მომავალ საქართველოს ჭირდება როგორც წყალი. შესაძლებელია იმიტომ დაეთმო ბატონო პეტრე, მოდით მე უბრალოდ კიდევ გავიმეორებ, ვთქვათ იმ ბრალდებებს, რომელიც მოვისმინე ამ გამოსვლის შემდეგ ოპოზიციის მხრიდან. შესაძლებელია იმიტომაც გაჩნდა ეს კითხვები, რომ იგივე ეკონომიკური მდგომარეობა, იგივე სოციალური გაჭირვება ჩვენს ქვეყანაში ვიდრე ეკონომიკური კრიზისი დაიწყებოდა, მანამდეც იყო. ანუ არ ახალია, ძველია ეს პრობლემები ხო ჩვენთვის და შესაძლებელია, როდესაც დაკარგულ ტერიტორიებზე არსებობს უამრავი დასასმელი კითხვა და ვთქვათ პირველ პლანზე გადმოვიდა სწორედ გმირებად ბიზნესმენების დასახელება, გიორგი კანდელაკის წარმოჩენა და ასე შემდეგ, ამან გააჩინა ის დიდი აღშფოთება ოპოზიციაში. მე არ გედავებით, უბრალოდ გახსენებთ მათი შეფასებები როგორი იყო. მათი აღშფოთების საგანი რა არის, მაგრამ თქვენ ქუდში იყო, ასე ვთქვათ, განცხადება იმის თაობაზე, თითქოს ჩვენი დაღუპული მეომრები და სამოქალაქო პირები არ არიან გმირები და მხოლოდ ბიზნესმენები არიან. რა თქმა უნდა, ის ადამიანები გმირები არიან და გმირებად დარჩებიან საქართველოს ისტორიაში და ჩვენ ამას ყოველთვის ვამბობდით, ვამბობთ და მომავალშიც ვიტყვით და პირველ რიგში პრეზიდენტმა თქვა ეს იმ დღეებში, როდესაც ეს საშინელი აგრესია ხდებოდა, რა თქმა უნდა, თავის საპარლამენტო მოხსენებაშიც, მაგრამ რაც შეეხება ბიზნესმენებს, დღეს ვიზეც რატომღაც ქილიკით საუბრობენ, არ ვიცი თქვენზე არ მაქვს, თქვენ არ მყევხართ ხედველობაში. იგივე ოპოზიციის წარმომადგენლები. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც გადიან ურთულეს ეკონომიკურ კრიზისს. მთელ მსოფლიოში ნახეთ, გადავშალოთ გაზეთები, ჩავრთოთ ტელევიზორი. რა ხდება? კოტრდებიან ბანკები ასობით და ნუ თუ დიდ ქვეყნებს ავიღებთ, ასობით ათასი ადამიანი რჩება უმუშევარი საფინანსო სექტორში, სამრეწველო სექტორში. ბუნებრივია, ეს აისახება მთელ მსოფლიოზე, ხო? გლობალური ეკონომიკა მეტნაკლებად მაინც ინტეგრირებულია ერთმანეთში. და ჩვენმა ბიზნესმენებმა უნდა გაუძლონ და შეინარჩუნონ არა მარტო საკუთარი, ასე ვთქვათ, საწარმოები, იქ დასაქმებული ადამიანები, მათი სამუშაო ადგილები, თითოეული ამ დასაქმებული ადამიანის ბედი და მისი ოჯახის ბედი ამ ბიზნესმენს მეწარმეს აბარია, ხო, ვინც მფლობელია ამა თუ იმ საწარმოს. და ასევე უნდა იმუშაონ ჩვენთან ერთად სახელმწიფოც, რა თქმა უნდა, ყველანაირად გვერდში უდგევართ ამ საქმეში, რომ მოიზიდონ ინვესტიციები იგივე უცხოეთიდან. თუ ქართველი ბიზნესმენი არ არის დარწმუნებული, ოპტიმისტურად განწყობილი, თავის თავში დაჯერებული მომავალ განვითარებაში ქვეყნის ეკონომიკის, ის ვერც იმ უცხოელს ვერ დაელაპარაკება და ვერ ჩამოიყვანს, ხო? როცა თქვენ ამბობთ ქილიკიო ახსენეთ, რა საჭირო, ანუ ქილიკი კი არ იყო, შესაძლებელია ბიზნესზე გაკეთებული ეს განცხადებები ცოტა უცნაურად ჟღერს იმ ფონზე, ბატონო პეტრე, როდესაც ერთ-ერთი მთავარი ბრალდება, რომელსაც თქვენს ხელისუფლებას, ვარდების ხელისუფლებას უყენებენ ამ წლების განმავლობაში, ეს არის დატერორებული ბიზნესი, ეს არის ბიზნესმენების, როგორც იგივე გიორგი ახვლედიანიც საუბრობდა, დაბარებაო კაბინეტებში წილების წართმევა, ჩვენს ანონსშიც იყო ნიკალას თემა, ნაცემი ვალერი გელაშვილი, იგივე არტი ჯგუფის კადრები, იგივე ბადაგონი, რომელიც თქვენი მინისტრობისას იყო. რას იტყვით? ანუ წლების განმავლობაში ხდებოდა ამ ადამიანების დატერორება, ბიზნესის დატერორება. ადამიანი ვინც გამოვიდა და ხმამაღლა გააკეთა განცხადება, ვსაუბრობ ბადრი პატარკაცის შვილზე თავის დროზე, რომ ბიზნესზე ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან რეკეტიო, გამოაცხადეს მტრად, სხვა შორის გუშინ იყო მისი წლისთავი, კიდევ ერთხელ მინდა მის ოჯახს მიუსამძიმრო. აი მე მაინტერესებს აი ამ შემთხვევაში, აი ამ კონტექსტში როგორი არის თქვენი პასუხი, ბატონო პეტრე. წლების განმავლობაში ბიზნესის ტერორი მიდიოდა და ეხლა ვაცხადებთ, რომ ისინი არიან გმირები. ჩემი პასუხი არის ესეთი, რომ ბოლო 5 წელიწადში საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი გაორმაგდა და ეს იმ ფონზე, როდესაც მოხდა ვარდების რევოლუცია, საქართველოს ბიუჯეტში არ იყო არც ერთი თეთრი. სახელმწიფო კანცელარიაში ვერ იხდიდნენ ტელეფონის სააბონენტოს გადასახადს და ვერ ყიდულობდნენ საკანცელარიო ფურცელს, რომ მთავრობის სხდომა ჩაეტარებინათ. აი ეგეთი სახელმწიფოდან ჩვენ გვაქვს ეხლა ბიუჯეტი, რომელსაც შეუძლია დააფინანსოს ქვეყნის ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურის მთლიანი განახლება, შეუძლია დააფინანსოს გზები, ხიდები, კომუნიკაციები, ენერგეტიკის სექტორში ჩადოს ფული იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, არა მარტო ენერგეტიკის სფეროში, არამედ სხვა საექსპორტო და ადგილობრივი მოხმარების საწარმოებში. და მთლიანი შიდა პროდუქტი, როგორც გითხარით, არის გაორმაგებული როგორც მინიმუმ. ასევე მსოფლიო ბანკის აღიარებით, მსოფლიო ბანკის რეიტინგებით, თქვენ მოგეხსენებათ, საქართველო გავიდა პირველ 20-ში ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. კი, მაგრამ ეს ხალხზე აისახა, თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორ ფიქრობს უმრავლესობის ლიდერი? როდესაც წარმატებებზე არის საუბარი, ეს წარმატება მოსახლეობამ უნდა იგრძნოს. ჩვენ სახეზე გვაქვს უამრავი შემცირებული სამუშაო ადგილი. ძალიან მძიმე სოციალური ფონი. სოციალური ფონი მართლაც მძიმეა, მე სწორედ ამითი დავიწყე საუბარი, რომ. ამიტომ იყო აქცენტები დასმული სოციალურ საკითხებზე, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რამდენად რთულია დღეს ეკონომიკური და სოციალური ვითარება, გვესმის რამდენ ჩვენ თანამოქალაქეს უჭირს, ამიტომაც ვაკეთებთ ამ სოციალური პაკეტების კიდევ უფრო გაზრდას, კიდევ უფრო გაფართოებას, ამიტომაც ვზრდით პენსიებს, ამიტომაც ვზრდით ხელფასებს იმ სფეროებში, სადაც საბიუჯეტო დასაქმება ხდება და ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ, რომ პირველ ეტაპზე, პირველ რიგში გადარჩეს კერძო სექტორში სამუშაო ადგილები, ხოლო სამომავლო პერსპექტივაში, უფრო საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას. სწორედ ამ მიმართულებით ვმუშაობთ და რაც შეეხება ბიზნესის განვითარებას, ეს არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა. ჩვენ გვინდა ბიზნესის განვითარება დღევანდელი სამუშაო ადგილების შესანარჩუნებლად, ხვალინდელი სამუშაო ადგილების შესაქმნელად და ზეგინდელი ინფლაციის დასაძლევად, იმიტომ რომ ჩვენ თუ დღეს არ დავეხმარეთ ბიზნესს და ვთქვათ, დაიხურა საწარმოები, მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, აი, სამშენებლო ბიზნესს ძალიან უჭირს, ხო? ჩვენ თუ სამშენებლო კომპანიებს დღეს ხელი არ შევუწყეთ და შესაბამისად მათ შეკვეთები არ მიცეს მომიჯნავე ინდუსტრიებს, ხო, მომიჯნავე სფეროებს, აგურის ქარხნები იქნება ეს ტრანსპორტი, სამშენებლო ბლოკის საწარმოები თუ სხვადასხვა. ეს საწარმოები თუ დაიკეტა, ბუნებრივია, ძალიან მტკივნეული იქნება თითოეულ იქ მომუშავე ადამიანისთვის, მაგრამ მომავალში, როდესაც გაჩნდება მოთხოვნა ისევ სამშენებლო მასალებზე, ხო? ეს საწარმოები აღარ იარსებებს, ჩვენ უკეთეს შემთხვევაში იძულებული ვიქნებით, რომ შემოვიტანოთ თურქეთიდან, უარეს ეს აქამდე არ ხდებოდა. უარეს შემთხვევაში იქნებოდა აქ კითხვა დამისახელეთო რა იწარმოებაო ამ ქვეყანაშიო. მაპატიეთ, მე წეღან ვახსენე იგივე ბადაგონის თემა და აი როდესაც თქვენ ამბობთ საწარმოები, თქვენ მაშინ იყავით მინისტრი დასაქმებაზე, ბიზნესის განვითარებაზე რომ საუბრობთ. მე მინდა უბრალოდ შეგახსენოთ, მე მაინტერესებს თქვენი პასუხი. აი ოპოზიცია გამოვიდა დასვა ეს კითხვა, უმრავლესობას პასუხი არ გაუცია. რატომ ხდებოდა ბიზნესის დატერორება მთელი ამ წლების განმავლობაშიო? მე კიდევ მინდა გიორგი ახვლედიანის სიტყვები გავიმეორო. ბიზნესის დატერორება, ეს შეიძლება ვიღაც გამოგონა და შეთხზული ფრაზა. პრემიერ-მინისტრი, რომელიც 4 წელი იყო პრემიერ-მინისტრი, ამბობს, რომ სახელმწიფო რეკეტისგან უნდა განთავისუფლდეს ბიზნესი. უხერხულია ნოღაიდელისგან ამაზე საუბარი გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ მე გეტყვით სხვა რაღაცას. ბიზნესის დატერორება კი არ ხდებოდა. ბიზნესის ხელშეწყობა ხდება, მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ ვთქვათ, ერთმა ან ორმა ბიზნესმენმა გადასახადები არ გადაიხადოს. ჩაიგდოს მონოპოლია ხელთ და გაურიგდეს ვიღაცას და სხვა მეწარმეები, იმპორტიორები იქნებიან ეს თუ ადგილობრივი წარმოების მსურველები, არ იქნან შეშვებული ამა თუ იმ ბაზარზე. აი კადრები გადის ეხლა ვალერი გელაშვილის, ბატონო პეტრე, როცა ბიზნესის ტერორზე არის საუბარი, რაღაც ერთგვარი სიმბოლო გახდა. ამ ადამიანის ცემის ფაქტი დღემდე არ გამოუძიებია ხელისუფლებას. მე უბრალოდ ეს ერთ-ერთი თემაა იმ ვალერი და გელაშვილს და ბიზნესს მე ერთმანეთთან ვერ ვაკავშირებ, არ ვიცი თქვენ რატო აკავშირებთ, ან ესე ვთქვათ ამ ფაქტს რაც მოხდა, ან ეს დეპუტატი იყო ეს ადამიანი თუ ბიზნესში წავიდა თუ რა კავშირი აქვს ამ ბიზნესს? არა, კავშირი ის აქვს, რომ ადამიანი დღის მიზისით შუა ქუჩაში ცემეს ლამის ბიზნესს წაართვეს ამის შედეგად თუ რა? არა, აბსოლუტურად არ არის გამოძიებული საერთოდ არც ერთი საკითხი ამ თემასთან დაკავშირებით და ბიზნესთან მიმართებაში როცა არის საუბარი იგივე ოპოზიციის მხრიდან გელაშვილის ცემის ფაქტი არის ხოლმე ასევე დასახელებული. მოდით მაშინ მე ერთ-ერთ კადრებს გაგახსენებთ ჩვენი უახლოესი წარსულიდან. მე ბატონო პეტრე, მინდა ყველა იმ თემას შევეხოთ, რაზეც იქ იყო საუბარი. მე მივყვები საპარლამენტო ოპოზიციის კრიტიკის ძირითად პათოსს და აქ იყო გამოსვლებისა, სხვა შორის უნდა გამცეთ პასუხი ჯონდი ბაღათურიამ თქვა წეღან, რომ მთხოვდნენო უმრავლესობის ლიდერებიო, რომ წინასწარ შემეთანხმებინაო მათთვის ჩემი გამოსვლის ტექსტები და ამაზეც მოგიწევთ პასუხის გაცემა. მანამდე კი ის ტექსტები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, იგივე ქრისტიან-დემოკრატების მხრიდან 7 ნოემბერი, იმედი და შელახული უფლებები ადამიანური, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ არქივში მოიძებნა ასევე კადრები, როდესაც ჩვენ მედიის თავისუფლებაზე და საკუთრებაზე ვსაუბრობთ, რომელიც რამდენიმე წლის წინ განხორციელდა ჩვენს ქვეყანაში და ეს ეხება ტელეკომპანია იბერიას. შესაძლებელია უკვე ბევრს აღარც ახსოვდეს ეს კადრები, ესეც საკუთრების ხელყოფაზე იყო მაშინ გაკეთებული განცხადებები და შემდეგ განვაგრძობთ ისევ საპარლამენტო გამოსვლებზე საუბარი. თუ შეიძლება. ნიკა. ყველა. აი. აი ეს იყო კადრები ვარდების რევოლუციიდან არც თუ ისე დიდი ხნის შემდეგ, რომელიც ზაზა ოქუაშვილის წინააღმდეგ, ცნობილი ბიზნესმენის წინააღმდეგ მაშინ განხორციელდა და ამბობდნენ, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ ის არ იყო თქვენი პოლიტიკური მხარდამჭერი, მას არ შემოქონდა ფული თქვენს კასაში და აი ამის გამო მაშინ მოხდა მის ბიზნესზე ასეთი ფორმით ზეწოლა და იმავე ბიზნესში შედიოდა მაშინ ტელეკომპანია იბერიაც. მე უბრალოდ ფაქტები გავიხსენე, გისმენთ ბიზნესის შესახებ. ბევრ რაღაცას საუბრობენ, მაგრამ მე ისევ და ისევ გეუბნებით. ბიზნესს რაც შეეხება, ეხლა ზაზა ოქუაშვილი, არ ვიცი თქვენ ჟურნალისტი იყავით მაშინაც და ჯერ კიდე დიდი ხნის წინ, თქვენ თუ არ გახსოვთ რა ტიპის ბიზნესმენი იყო, მაშ ვის უნდა ახსოვთ? რას ნიშნავს რა ტიპის ბიზნესმენი იყო? არ იცით? დაზუსტებით? შეეძლო იმ პერიოდში ვინმე სხვას შემოეტანა სიგარეტი საქართველოში ან ეწარმოებინა? მე ფორმებზე გესაუბრებით და არა ვთქვათ იმაზე, ვთქვათ რას ედავებოდა საგადასახადობას. ერთი წამი, საგადასახადო რო ედავებოდა, ეს არის მთავარი ამოსავალი ხა. რა ფორმებით ბრძოლა მიდიოდა, საგადასახადო რო ედავებოდა, რომ კახა თარგამაძესთან რო იყავი გარიგებული და შემოქონდა მარტო შენ სიგარეტი მთელ ქვეყანაში და ნუ რა ფასად ყიდიდი და როგორ ყიდიდი, ამას კიდე აღარ ვკითხულობთ, ხო და გადასახადებს იხდიდი თუ არა და ასე შემდეგ. და სხვას არავის არაფრის უფლებას არ აძლევდი, არა მარტო მაგ ბიზნესში, არამედ სხვა ბევრ ბიზნესში. ეს დრო დაგვავიწყდა ჩვენ? მარტო ნუგზარ შევარდნაძე რო იყო ნავთობის და ბენზინის და ყველა ამ მთელი, ესე ვთქვათ, მაფიის ხელმძღვანელი და სხვა რო ვერავინ ცხვირს ვერ შეყოფდა მაგ ბიზნესში, არც კი ოცნებობდნენ. ხო, მაგრამ რევოლუციის შემდეგ მუდმივად ისმის ასეთი ბრალდებები თქვენი მისამართით, რომ შემდეგ მოხდა ბიზნესის გადანაწილება, უკვე ამჯერად ამ ხელისუფლების მაღალჩინოსნები ჩაერივნენ კონკრეტულ მსხვილ ბიზნესში, მოხდა წილების წართმევა. სად მაღალჩინოსნები ჩაერივნენ? ეხლა რაც გაკეთდა ის, რომ ყოველგვარი რაღაც ესე ვთქვათ, ბიუროკრატიული სააგენტოების და სხვადასხვა სამსახურების შექმნის გარეშე მაქსიმალურად ვეცადეთ და დღემდე ვცდილობთ და ჯერ კიდე შეიძლება ბევრია გასაკეთებელი ამ მიმართულებით, რომ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, თავისუფალი ვიყოთ კონკურენტულ ბაზარზე, იყოს ყველა მეწარმე, რომ ყველა, ასე ვთქვათ, სუბიექტი ჩადგეს თანაბარ პირობებში, კანონი იყოს ყველასთვის თანაბარი და უზენაესი, ამაზე ყველაზე მაღლა მდგომი და ყველა ჩინოვნიკზე და სახელმწიფო მოხელეზე და ამის შემდეგ შეიძლება მხოლოდ ბაზრის განვითარებაზე, ეკონომიკის განვითარებაზე, სამუშაო ადგილების ოპოზიცია. კარგით, არ გავაგრძელოთ ეს თემა, მე მინდა არასწორად გვედავება. ეს თქვენი პასუხია, თუმცა აქ რომ ისხდნენ ეხლა თქვენი ოპონენტები, ალბათ ამ თემაზე ძალიან სერიოზული დებატები გაიმართება. ოპონენტი და შემეწინააღმდეგეთ კი ბატონო და არა, მე უბრალოდ კითხვებს სვამ, ოპონირებისგან თავს შევიკავებ, მაგრამ მე ვსვამ იმ კითხვებს, რომელიც ამ წლების განმავლობაში არაერთხელ დასმულა თქვენი მისამართით და იგივე ბიზნესის თემაზე გავიმეორებ კიდევ ერთხელ, არაერთი ფაქტის წინაშე დამდგარა ჩვენი მაყურებელი, მათ უნახავთ არაერთი კადრი, როგორ ართმევდნენ, ვთქვათ, ადამიანებს საკუთარ საკუთრებას. 7 ნოემბერი, ეს იყო თემა, რომელიც ასევე გაჟღერდა მაპატიეთ საპარლამენტო ოპოზიციის გამოსვლებში. თუ არ იქნება გაცემულიო კონკრეტული პასუხები ამ თემებთან მიმართებაში, მაშინ ვერანაირ სამართლებრივ სახელმწიფოს ჩვენ ვერ ავაშენებთო. ბატონო პეტრე, მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რატომ მოხდა ისე, რომ დღემდე პარლამენტში ვერ შეიქმნა, ვთქვათ, არა საპარლამენტო ოპოზიციას ამის ძალა არ ექნებოდა, მაგრამ საპარლამენტო ოპოზიცია პარლამენტში შემოსვლისთანავე ცდილობდა, რომ აი კომისია შექმნილიყო სპეციალური, რომელიც ამ საკითხს გამოიძიებდა. რა უშლის ხელს, რატომ არ გაეცა პასუხი იგივე მაღალი ტრიბუნიდან, საპარლამენტო ტრიბუნიდან თქვენი მხრიდან, როდესაც ამ კითხვებს გისვამდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები? ბნელ ოთახში კატის ძებნა, მღვრიე წყალში თევზის დაჭერა. აი ასეთი პასუხები ისმოდა თქვენგან. რატომ? თქვენ ფიქრობთ, რომ რასაც ისინი ამბობენ არ არის ეს რეალობა და ჩვენი ისინი საუბრობდნენ ბნელ ოთახებზე და იმიტომ გავეცით ამაზე პასუხი, ხოლო რაც შეეხება იმ თემებს, რასაც თქვენ შეეხეთ, ჩვენ ვფიქრობთ მომავალზე, ჩვენ ვფიქრობთ ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რომ ამ ქვეყანაში გაძლიერდეს ეკონომიკა, უფრო მეტად თანამედროვე გახდეს ჩვენი ინფრასტრუქტურა, ამ პროცესში, ამ გათანამედროვების პროცესში დასაქმდნენ ადამიანები, დაკავდნენ ბიზნესები და არ დაიხუროს საწარმოები, გადარჩნენ ჩვენი ბანკები, გადარჩნენ იურისტები, გავზარდოთ პენსიები, გავზარდოთ შემოსავლები ხელფასები პედაგოგებისთვის, სადაზღვევო სისტემით გავუჩინოთ შემოსავლები საავადმყოფოებს. ჩვენ ამ თემებზე ვფიქრობთ და ეს არის ჩვენი მიზანსწრაფვა და ძირითადი ამოცანები. ამდენი ხანი სად იყავითო? გისვამენ ისინი როგორ ამდენი ხანი სად ვიყავით და ამ საკითხებზე ვმუშაობდით და სხვა საკითხებიც არის ქვეყანაში მიმდინარე, უბრალოდ ამ კრიზისთან დაკავშირებით ამ თემებმა გაცილებით უფრო წამოიწია. ხო, თქვენ ხო ხედავთ ქვეყანაში ხა კიდე ერთხელ მიწევს მსოფლიოში რა ხდება, საუბარი არის ათასობით და ასიათასობით სამუშაო ადგილის დაკარგვაზე და ხალხის ქუჩაში გაშვებაზე. ეს იქნება ტრაგედია თითოეული ჩვენი. ესე ვთქვათ, მოქალაქის ეს იყო ტრაგედია ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანისთვის და ნამდვილად გეთანხმებით, რომ იქნება კიდევ ბევრისთვის ტრაგედია. არა, ძალიან ბევრისთვის იქნება კიდევ ტრაგედია, თუ კი კიდევ ბევრი ადამიანი დარჩება უმუშევარი. ბატონო პეტრე, ორ თემას ერთმანეთში ნუღებთ მაშინ ერთი წამით. თუ წარსულზე პასუხი თუ არ გაეცა ისე არა, წარსულზე გაგცემთ, მაგრამ ორ თემას სულ სხვადასხვა, კერძო სექტორი და სახელმწიფო სექტორი. სახელმწიფო სექტორიდან საბიუჯეტო სექტორში დასაქმებული ადამიანებიდან თუ ვიღაცა წავიდა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მტკივნეული. ეს იყო მტკივნეული გადაწყვეტილება პირველ რიგში ჩვენთვის, ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ თითოეული ეს გაშვებული ადამიანი ბუნებრივია ხდება ჩვენი მოწინააღმდეგე. ანუ აი ეს რო უყვართ რეიტინგებზე საუბარი ჩვენ ოპონენტებს, ამ რეიტინგებს ბუნებრივია ამ რეიტინგს გიწევს დაბლა და ეს ადამიანი შენი მომხრე არც არჩევნებზე არ იქნება და არჩევნებს შორისაც მუდმივად შენი მტერი იქნება, გაგაკრიტიკებს და ასე შემდეგ. მაგრამ ქვეყნისთვის ის რომ დღეს ძველი გაი აღარ არსებობს, ის რომ ენერგეტიკის სფეროში კორუფცია აღარ არსებობს და ეს 24 საათი ელექტროენერგია აქვს მთელ საქართველოს, ის რომ ეროვნულ გამოცდებზე ვეღარავინ ვერ ჩააწყობს და ყველას თავისი ნიჭის და შესაძლებლობების შესაბამისად აქვს საშუალება მოხვდეს უმაღლეს სასწავლებელში და არა იმას მხოლოდ ვისაც ფული აქვს და გადაიხდის და მოეწყობა. ქვეყნისთვის ყველა ეს რეფორმა იყო მართლაც მნიშვნელოვანი და მომავლის ინტერესებში შედიოდა. მაგრამ არ შედიოდა ჩვენ ინტერესებში, იმიტომ რომ ჩვენ ბუნებრივია ამეთ ბევრი მტერი გავიჩინეთ და ბევრი დავკარგეთ, მაგრამ ამ ორ არჩევანს შორის რომელი უნდა აირჩიო? ქვეყნის ინტერესები თუ შენი ხელისუფლებისთვის, რომ აი მოდი არავის არ ვაწყენინო, როგორც ამ ადამიანებს უნდათ რომ იმოქმედონ. იგივე ადამიანს რო დააკავებ, ხო? სხვადასხვა დანაშაულისთვის. დიახ. ის ხო შენ თავისი ოჯახით, ახლობლებით ყველაფრით ჩემი მტერი ხდება. კი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანია ისე დაკავებული, ისე დაკავებული თუ არა ვილაპარაკოთ ფაქტებით, როგორც შევარდნაძე მე ვიყავი, ნუ ეხლა ჩემ თავზე არ მინდა საუბარი, მაგრამ ის ადამიანები, ვინც ვთქვათ იქ პანკში ხალხს იტაცებდნენ და რაღაც. კი არ იჭერდნენ, იმიტომ რომ ეშინოდათ, რომ აი ეს არ გადავიმტერო თუ აი მე იმას რაღაც იქ რაღაც გავლენები აქვს იმ ხალხში და იმ ხალხს ხელს არ ახლებდნენ. მე ამის მომსწრე ვიყავი. თვიდან თვემდე, წლიდან წლამდე და ესენი ჩამოდიოდნენ და მერე უკვე თბილისში კი არა გაცდნენ და გორიდანაც იტაცებდნენ ხალხს და მიყავდათ პანკიში. ეს უნდა გაგვეგრძელებინა ჩვენც. კარგი, პანკის სისტემას მე აღარ შევახსენებ პეტრე ცისკარიშვილს თავის ცნობილ გატაცებას, ეს იყო წლების წინ. მე მინდა მოვასწრო ისევ საპარლამენტო თემატიკის გაშლა და ორი კითხვა მექნება თქვენთან. პირველი, ჯონდი ბაღათურიამ ძალიან სკანდალური განცხადება გააკეთა. სიმართლე გითხრათ, როდესაც ჩვენ უსმენდით იმ დღეს საპარლამენტო დებატებს, იყო ძალიან საინტერესო არასაპარლამენტო ოპოზიციის გამოსვლა. ეს ჩემი აზრია. იყო ძალიან მწვავე, ძალიან საინტერესო გიორგი ახვლედიანი, გიორგი თარგამაძე. შემდეგ არასაპარლამენტო ოპოზიციამ გამოთქვა ასეთი ეჭვი, ხომ არ იყვნენო გარიგებულები ოპოზიცია შიგნით პარლამენტში და ხელისუფლება ერთმანეთთან და უცბად ჯონდი ბაღათურიამ დღეს განაცხადა, რომ თურმე ყველას ტექსტის შეთანხმებას ითხოვდა უმრავლესობა. რას იტყვით? ეს არის ძალიან სერიოზული განცხადება მისი მხრიდან. ამით შესაძლებელია ის ამბობდა იმას, რომ დანარჩენმა ოპოზიციამაც თქვენთან შეთანხმებით წამოწია ის თემები, რაც წამოწია. ეს არის ყველაზე აბსურდული ბრალდება, რაც მე საერთოდ გამიგია, რა შეთანხმებებზეა საუბარი, რა სიტყვის ვინმესთვის დაწერაზე და აბა შენ ეხა ამ სიტყვას წაიკითხავ და იმ სიტყვას არ იტყვი, ეს არის უბრალოდ აბსურდული ბრალდება, რომელზეც მე საუბარი არ მინდა. თქვენ ჯონდის ჩემზე დიდი ხანია იცნობთ, ან ნუ ხო ძალიან დიდი ხანია იცნობთ და მაშინ მე რას მეკითხებით? არა, მას დაუსვით შეკითხვა, მაგრამ ხო იცით ამ ადამიანის, ესე ვთქვათ, ვისაც ერთადერთი მისი გამოსვლით შეშურდებოდა, ალბათ დღეს იყო შალვა ნათელაშვილი, რომელსაც ასე ვთქვათ, მას აჯობა ამ თავის რაღაც მასხარაობაში და სისულელეების გამოფრქვევაში. უკაცრავად, შალვა ნათელაშვილი ალბათ გიპასუხებდა ძალიან საინტერესოდ ამაზე და მე მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ. ყველა გამოსვლას ჩემით იწყებს და ჩემით ამთავრებს, ასე რომ. სხვათა შორის მე ვვარაუდობ, რომ მომავალ კვირას შესაძლებელია ბატონი შალვა იყოს ჩვენი სტუმარი, ასე რომ ვნახოთ რას იტყვის. ხო და როცა მოვა და იტყვის, რომ თქვა მე ის რა ქვია ამერიკაში მეჯინიბეთ მუშაობდი, წინასწარ შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც რამოდენიმე თვე მეორე კურსსა და მესამე კურსს შორის რომ მოუნახე ჩემს, ასე ვთქვათ, ახლობელ მეზობელ ოჯახთან სამსახური, სამი თვე მართლაც მიწევდა მოვლა მათთან რანჩოზე მუშაობა და შემოსავლები კომენტარს აკეთებს იმ განცხადებაზე, რომელიც პრაიმ ტაიმში ბატონმა შალვა ნათელაშვილმა გააკეთა, რომ უმრავლესობის ლიდერი მეჯინიბე იყო. კარგი. სულ მაგაზე საუბრობს და 1000 გულში ჩაგჩენიათ მისი ნათქვამი და ეს თუ სათაკილოდ გონია, როდესაც სტუდენტი რო საკუთარი შემოსავალი გქონდეს რამოდენიმე თვე დასაქმდები და დილა 7 საათზე მოგიწევს ადგომა ლეიბორისტ კაცს, თუ ეს სათაკილო საკითხი გონია მაშინ. კარგი, თავი დავანებოთ შალვა ნათელაშვილს. თქვენ იყავით სწორედ ის ის პოლიტიკოსი ბატონო პეტრე, რომელმაც პრეზიდენტს ხმამაღლა საპარლამენტო ტრიბუნიდან მოუწოდეთ არ დაუშვათ პრეცედენტი და არ დანიშნოთ არანაირი ვადამდელი არჩევნებიო. მე მინდა დაგისვათ ერთი ასეთი კითხვა. ოპოზიცია ამბობს, რომ ყველა შემთხვევაში ხელისუფლებას მოუწევს დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. უფრო შორს მიდის, ვთქვათ, იგივე ეროვნული ფორუმი და ამბობს, რომ არჩევნები კი არა, უპირობოდ უნდა გადადგეს სააკაშვილი. მის გადადგომაზე პირველ საკითხად შეთანხმდა სრული ოპოზიცია, რომელიც დღეს პარლამენტში არ შემოვიდა. მე მაინტერესებს თქვენი პასუხი. რატომ მოუწოდებთ ასე დაჟინებით არ დაინიშნოს არანაირი ვადამდელი არჩევნები? არა, ჩვენ არაფერს არ მოუწოდებთ, პრეზიდენტმა თვითონ შესანიშნავად იცის რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ საკითხთან დაკავშირებით. მე უბრალოდ გამოვთქვი აზრი, რომ ეს არ შედის დღეს ქვეყნის ინტერესებში, არც პოლიტიკური თვალსაზრისით, არც უსაფრთხოების თვალსაზრისით და არც ეკონომიკური თვალსაზრისით. რატომ არ შედის პოლიტიკური თვალსაზრისით? თქვენ მოგწონთ ის პარლამენტი, რომელშიც დღეს ხართ უმრავლესობის ლიდერი? რას ქვია მომწონს? ეს არის ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი და რა თქმა უნდა რომელსაც ბოიკოტი გამოუცხადა ძალიან დიდმა ნაწილმა. მერე მაგათ პრობლემაა, ხო, თუ გამოუცხადეს, შემობრძანებულიყვნენ, ყოფილიყვნენ და მიეღოთ საპარლამენტო ცხოვრებაში მონაწილეობა, ქონოდათ ტრიბუნა, გამოსულიყვნენ ეთქვათ თავიანთი სათქმელი, არ ვიცი, შეიძლება ისინი არ თვლიან რომ აჯობებდა და უფრო რადიკალურ გზას ირჩევენ მუდმივად, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ კარგი იქნებოდა ქვეყნისთვის, პარლამენტისთვისაც, მეტი დემოკრატიულობისთვის, მეტი დიალოგისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მზად ვართ მათ ვესაუბროთ ნებისმიერ თემაზე და თუ ეს საუბარი მოხდებოდა პარლამენტ შიგნით, პარლამენტის დარბაზში, დებატებში, კომიტეტებში, მით უფრო კარგი. ამ ხალხმა აირჩია სხვა გზა და ჩვენ ამიტომ რა ვქნათ, რომ ეს პარლამენტი აღარ მოგვეწონოს, ეს არის ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი, რომ ხელისუფლებამ დაუშვას ვადამდელი არჩევნები? თქვენ ხა რაღაც რიტორიკულ შეკითხვებს მისვათ, რიტორიკულია, შესაძლებელია, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ სახალხო მოძრაობას დავიწყებთ. და რაც არის ხალხის ინტერესი. ბუნებრივია, ის ჩვენი ხელისუფლებაც მოიქცევა ასევე. ანუ არჩევნების დანიშვნას არანაირად არ განიხილავთ. არჩევნების დანიშვნას განვიხილავთ ჩვენ თავის ვადებში. წერია კონსტიტუციაში, საარჩევნო კოდექსში, როდის უწევს რომელი არჩევნები და შესაბამისად ჩატარდება ეს არჩევნებიც. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პეტრე, მე მინდა გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი დასაწერი რო იყოს ნიშანი, რას დაუწერდით სააკაშვილს იმ გამოსვლაში, რომელიც სამი დღის წინ პარლამენტში შედგა? ხუთიანი, იმიტომ რომ გამოსვლაც მომეწონა ძალიან და ძალიან საქმიანი და კარგი გამოსვლა იყო. და შემდეგ პასუხები ბოლოს უკვე შემაჯამებელი იყო უმაღლესი პილოტაჟი. თუმცა ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც არ იმყოფება პარლამენტში, ამბობს ჩვენ რომ ყოფილიყავით სააკაშვილი დებატებზე არ წამოვიდოდაო, რაც სხვათა შორის არ უნდა იყოს აზრს მოკლებული, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა. არა, სააკაშვილს გარწმუნეთ არ ეშინია არც ჯონდი ბაღათურიას ხუთსუთიანი გამოსვლის და არც იმ ადამიანების გამოსვლის, უბრალოდ ჯონდი ბაღათურიას გამოსვლა არანაირ პროცედურაში და არანაირ რეგლამენტში არ ჯდებოდა. მას უნდა რომ თავი დააყენოს όπως ერთ ფრაქცია, მაგრამ როცა შექმნის ფრაქციას, მერე მიიღებს მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ. მაშ თქვენ უსმენდით პეტრე ცისკარიშვილს, აი ესეთი იყო უმრავლესობის ლიდერის პასუხები ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებზე. პრეზიდენტის საპარლამენტო გამოსვლა, ეს იყო დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით. მომავალ კვირას საღამოს 8 საათზე მთავარი თემები და მთავარი მოქმედი გმირებით ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, ნახვამდის.